მოგესალმებით შემოძვით პასევო გამოვიდა მია თეტონი ლექსის აყვანისა რომელშიც 90-ამდე თანაავტორი არის გილოცავთ ჩვენს თანაავტორებს აგერ კიდევ ბავშვობავ ჩემო მასთან ერთად თითო ლექსით წარგახალთ ჩვენი მეგობრები აი ამ წიგნში და ყველას წარმატება მინდა გისურვოთ რამდენი ლექსები აქვს მოგესალმებით ვიფასება, მოგელოცავთ ლექსის აყვანის მეათე ტომის გამოსვლას. ეს ძალიან საციხარულო ამბავია, რომ ქართულ წიგნს შეემატა კიდე ერთი სასიამოვნო წიგნი. 90-ამდე ავტორია მასში გაერთიანებული როგორც ისე და ყველა ავტორი არის მაყოფილი, ყველა ტექსტი არის მაყოფილი. და ეს ეს აღნიშნავს ამ პოზიციებს, ეს სტადგენა გუჩება, რომელსაც გავაცხოთ ავტორებს, ქართულ საზოგადოებას და რომ დროში ვარ იყო შეზღუდულები. მოგესალმებით, შემოძვით ფასებო, გამოვიდა ლექსის აღმანის მეათე ტომი რომელშიც არის 93 ტომი თანაავტორი ეს გარკვეული რაოდენობა აქ არსებული ავტორებისა არის სხვადასხვა წინა ტომებშიდაც წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ჩვენი რედაქცია და კოლეგია ვერაფერს ვერ გააკეთებდა თქვენს გარეშე და ამიტომ მე თვითონ თქვენთანაც ყალიბა მინდა გადაგიხადოთ მე მინდა რაღაცნაირად ახალი წელი დგება ჯერ ადრია მართალია მაგრამ აგერ უკვე კარგი არის მომკარი და მოგილოცოთ სამდეგი ახალი წელიწადი ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე წინა საახალწლო ღონისძიებებს და შემდეგ მე და ბატონი ზვირონი ალბათ დავილაპარაკებ თუ როგორ რა შეიძლება გაკეთდეს და მე ლექსის საღამოს ვაკეთებ ხოლმე მეგობრები ასე რომ ვთქვათ 20-ის შემდეგ აი ამ მეათე ტომთან ერთად ბავშვობა ჩემო არის ასეთი კრებული, რომელშიც არის ათეულობით თანამედროვე ავტორთა და ძალიან დიდი ნაწილი აკრძალებით ლექსები წარმოდგენილი და აქ არის კიდე მონათესავე ლექსები რაღაც, მაგრამ ძირითადად მაინც ბავშვობაზე არის. მე მინდა ქარბატონი აზა მოგზამდეს ჩემთან, გოგიტაური ქარბატონო აზა მოგზამდეს ჩვენი გამომცემლობის პოეზიების გამოცემა პოეზიელმა გამოცა ქარბატონი აზა მოგზამდეს გოგიტაურის ვარდად მოვარდა თუ შეიძლება სურპრიზი იყო ამ ადამიანისათვის ჩემი ქარბატონი არის გამძანით და მოგეცემათ სიტყვა ასევე გამოვიდა ბატონო ჯონი არა თვითონ ხო ასევე გამოვიდა მინდოდა მეთქვა ნარგის სიხარულძის ნარგო სიხარულძი არის ესეთი არ არის იმაში უცხოში დავზარით ქარბატონო აზა და მოგიწვევთ ბოდიშიეთიც და რა თქმა უნდა და გილოცავთ და მაგათქონდა კიდევ მინდა გიკრა ჩემოდვის მასებო რომ ჩემს გვერდით არის ჩემი ძალიან ძვირფასი მეგობარი ზურა ქობალია რომელიც არის ხელმძღვანელი გაზეთისა სახალხო განათლება და რაღა თქმა უნდა ეს შეგიძლიათ მიმართოთ ერთი ლექსით იქნება თუ რაღაც თავის რაღაცა ძალიან მინიმალური რაღაც პირობები არის და ასევე ზურა ქობალიასაც თავის გამოცემლობა აქვს და ვისაც სურვილი გექნება ზურასთან დაიბეჭდებით ვისაც სურვილი გექნება ჩემთან დაიბეჭდებით ვისაც სურვილი გექნება სხვაგან დაიბეჭდებით სხვა გამოცემლობები ძალიან მდევია და მინდა წარმატებები გისურვოთ ეხლა თუ შეიძლება ერთ ლექს წავიკითხავ ჩემსას მომისმენ თუ შეიძლება თითქოს სიცოცხლეს სის დაბის გავლით ეიოლება ისეს ქნარება დამომხვეჭელი ხარიც ნადავლით გულის სიღრმისკენ მიექანება აღარც დაეძებს ზეცა აისებს სურს შარი მოსდოს სრულს ყოფილებმა ზის მიწისაგენ და სურს აღირსებს ფრთად სიყვარულით სრულ ყოფილებას ზე რომ ჭობრიტით უცხელის მიწას სხივები გოდვით დადის ტოტებში მაშინ ხე გამხმარ ფოთლით ტანს იწვავს უსიამოვნო სიმარტოეში წყლის სილურჯემაც ოცნებად ილის ისე ჩაკარგა დარემ თვარეში რომ მოპარული საამო ჩრდილიც სასტუმარს ეძებს არემარეში სიცივემაც კი თვალი მოხუჭა და მოგონებებს აცმებს ლიანდაგს
დას ითხოს გამო თვალის ოხუნჯად ყინვის საწოლიც აცრემლიანდა თითქოს ეს იყო არც ისე დიდი ვითარ ხლეტილი კვამლი ცეცხლიდან ვით ჩარჩენილი აქ იესიტი ვით შემკობილი ცევა შეცვლიდან დიადი ბრძოლა დაშიშის ლოგო ის მისაღწევად რომ დაღი ულმება თუ არ ჩათვლიან დიდმინდვრის სოგოდ რომ უეჭველად დაიღუპება თითქოს ზაფხულიც ცოცხლობს თებერვლით ამბობს აგვისტო კვირებს ვიჭამს ვიჭამს არც მცირედით და ალბათ ვერც ბევრით არეულ მარცვე შეუკრეს კრიჭა თითქოს სიცოცხლეს სისწავლის გავლით ეიოლება თისეს ქნარება და მომხვეჭელი ქალიც ნადავლით გულის სიღრმისკენ მიეხანება. ახლა შეხედული ფასებო ალბათონო თინა ძალიან გთხოვთ დავანებოთ მაგ საქმეს თავი დაგუზანდით იმიტომ რომ რაღაც გადაღება არის და არ მინდა რაღაც ისე გამოჩილეს. ალბათონო აზა მივესალმოთ ალბათონო აზას რადგან დღეს საზეიმო განწყობაზე დავაყენოთ ეს ადამიანი და პირველი გამოსვლელი იქნება და ყველას მოგეცემათ ცირე შესავლის შემდეგ თითოლექსის დაგითხვის შესაძლებლობა ჩემო ძირფასეო მოგზამდით გავამხნევოთ ალბათონო აზას. დღეს მარჩნა ზედმიერი დღევა. არც მეგონა თუ ველოდებოდი, მაგრამ დღეს ისეთი დღე არის, რომ დღეს არის კიდევ მამაჩემის დაბადება. ეს რა ვიცი, აი როგორ გაეწყო, დაიწყო არ ვიცი. აი ეს ჩემი ციგნი, აქ არის ჩემი სოფელი, ნოღა და რუსთავი. რუსთავის სახლი, სადაც მე დაიბადა. ის ეზო და სახლი, სადაც მამაჩემი დაიბადა. ძალიან ისტორიული სოფელია, ასე ვთქვათ. ჩემი სოფელი და ვამაყობ კიდევაც. ისეთი ხალხი დაიბადა, როგორც აბაგი შანიძე, ალექსანდრე შანიძე. და ერთი ლექსი ალბათონო აზა ძალიან ბევრი გამოსვლელია მოდიშკითით. მემაპატიეთ. უღორბესი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა თქვენ ჩემო კარგო. ერთ ლექსს წავიკითხოთ, რაც დიდი არის, მაგრამ ამაში ყველაფერი ნაჩვენია ჩემს ინდივიდს. ო, აი ეს არის. ავტობიოგრაფია. ავტობიოგრაფია, თუნდაც მე ღრუბლებში გამახვია, ცირამ დამახედა დედამიწას. ჩამოყრედი ვარსკვლავებს შვეულად, ვისაც კი რა უნდა ისიც მისცეს. თუნდაც უღრან ტყეში მივიყვანა, ცას ავხედე მაინც დავინახე. მზისხივი რომ ორ თავს მინათებს, მწვანეთვალი კარგად დაგინახე. თუნდაც უდაბნოში ბივლი მარტო, სუფთა წყალი არსად რომ არ იყოს, წყალოს წყალი პირს მაჩვენებს ფართოს, წითელ ქვიშას ნაფეხურს დავარტყო. თუნდაც მთებში სამი კლდების პირას ავიშენო ქოხი ისლიანი, იქ ხნულს გავჭრი მარცვლის ჩასაყრელად, იქაც გაჭრის სიტყვა მადლიანი. თუნდაც ზღვაში ცურვა არ მიცოდებ, ზღვის ტალღების ორმომ ჩამეთრიოს, გამოჩნდება ჩემთვის მაშვილი და ბედის მანტიაში გამახვიოს. თუნდაც ქარიშხალმა გამიტაცოს, სანამ კლდეზე მწარედ მიმანაცხებს, მიამკლდის წვერს ისე მოვეჭიდო, თავად შეცვლეს და იქვე ჩადგეს. თუნდაც ზღვარცოფმა ტალახით დამსვანოს, ზეცა შეანალებს პოპის პირულს, შხაპი წვიმა კარგად ჩამომრეცხავს, მიწას შეერევა უპირობოდ. კი, კატასტროფაში მოყოლილა. კიდეც დამამტვრია მენჯის ძვლები. იქაც ღმერთი იყო ჩემი შემძე, გავიხსენე თუ რამ იყო ძველი. სადაც კი წავსულვარ, ვიწრობილიც, იქაც ღმერთი თბილად მეგებება. როცა მკივა, მე
არ ვიწერ კილს, იქაც ღმერთი თბილად შემეგება. იცი მწარედ დამაბრალის ბევრჯერ. წარბიც არ შევხარი არ ვაჩვენე. გული როგორ მტკივა, იქაც ღმერთმა არ დამტოვა მარტო სული შეუჩვენა. ამ ცდუნებებს კიდევ ბევრსაც ვნახავ. მაინც ნაბიჯებს უკანა არ გადავდგავ. თუ კი ახლა თქვანს გაამართლებს, მაშ უფალი ვისრას შეუნახავს. უღორმესი მადლობა. დაიხარეთ ისაცრეთ ჩემო ძვირფასებო, რა თქმა უნდა, ჯერ თქვენს გარეშე დავდამდით, თქვენს გარეშე რა თქმა უნდა არაფერი არ იქნებოდა და ყველას რა თქმა უნდა გეტერები, ჩემთვის ძალიან რთულია, ვინ გამოვა, ვინ არ გამოვა, ყველა გამოვა რა თქმა უნდა და პირველ რიგში აი ამ წიგნის დაგეგმაში და აი ამ პროექტის განხორციელებაში ჩემმა დიდმა მეგობარმა ბატონმა ზურაბ-ქობალიამ შეიწყო ძალიან ხელი და ბატონო ზურა პოლიციისთვის მივესალმოთ შეიძლება ჩვენს მეგობრებს. გამარჯობა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ძალიან მიხარია. ხედავ ჩვენ რომ ჯერ ვიქნებ ისე გუნდას მეკუთვნები, შემსრულდა ასეთი დაბადება. და ძალიან მოხარული ვარ ასეთი მოყვარულები როხარ ბატონოს და ფუნდორი და ასისტენტთა ფუტბოლს კორესტექსი აღარა თავიზოდა ხანდახან აღიზოდა მომგებული და ზირსტიქსი დილესექსი აღარა იყო ჩვენ თავას გასულ ის აღარა გერმანე მოახერხა და წიგნი ლექსი წაგვაყენა ბალობა გერმანე ასეთი მხიარული გიგე ზეცყარებია კაცო იმით ვარ ეს ეს როლი ბავშვებში ზემოყარდა წერში მოყარდა ზეცყარა და რაღაცა აბოლეთ რა დიდი დრო რა საერთოდ დაგიცხავ შუგინა რაკედან ერთხელ შუგინა ახალს დაგიცხავ რომელიც ახალ ხელი რომელიც გინდა ის პარა ახალია აა ახალს დაგიცხავ ახალს დაგიცხავ ო გერმანე ტელეფონზე დაწეიქო რომ რა უნდა რა ხან ახალს მოვლენ და სამფლიაო მეზარება ლექსის წერა. გუნდა თავში მირაკული. გუნს არ მასო ვიდო შენა. რა დაკლებ ხებს სულის ყურებს. არ ვარ უჭი და ვერ გუჩო. მიუყვები ჩემს ბილიკებს. არც არავის არას ვერჩი. ვისაც უნდა დაკლიკოს. ლექს იმიტომ კი არავდეთ. ვინმე სხალი მოვაწოდო. თუ შევძელი იმდენს ავტე გუფი სიტყვა მოვაწოდო. არ იმრუშო. არა კაცკლა. ეს ისედაც იცის ყველა, მეიცითი რამ უნდა ვთქვა, რომ სამშობლო მიგზოს შველა, ერთი რამე და მაგარა, დანარჩენსაც თვითონ გვერდვის, დანარჩენსაც გვერდვის მერე, რასაც ცოდავთ უკვე კმარა, მამული ნუ გადავთერეთ, ჩემს იმედად მხოლოდ ნუ ხართ, თქვენცა თქვენი საქმე თქვენი, და ქართველი რადგან თუ ხართ, გამოცდებსაც გაუძელით. აბა მითხარ როგორ ავთქვა რაც უკვარმა დამაბარა უკეთესი სხვა რა დავხნა არც გატუხებ წარაბარა ამდა გუნა მაგრამ მეგობრებისთვის ჩვენ ძალიან ფას თანავტები ხავს მინოროსტიაში რომელიც სულ გადარბენადია ჩემო ზირფასი ძალიან ძალიან ძალიანი თენგო მომზადება აგერ ჩემი მეგობარო ჩიუგნესინა რომელიც ჩვენ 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 მიყვარდი ქუჩას განარეული გზაბნეული ბეცი კაცივი ვირწმუნე ყველა შემწდარვა გეურჯე ათასმეერთეთ მაინც ვირწმუნებ იმაში მაინც ხედავ ზისხილებს რაც მთავარია მე ეს ვირწმუნე მე დღესაც მაინც უქონდო მძავა ისევ ბავშვი ფუნჯერას ღაპრების აბა დასვენ და გული კი არა არ ვილუმწები ბოროს ზახვენში რადგან უქონდო დავიარები განა ვერ ვარჩევ დარსა და ავდარს ზეციერ ზვანდო მე ბოლო სიტყვას და ველოდები ურმების ჭრიას. ერთო, კიდევ რამდენი დამჩა შენი საქმე გული დარდები,
ხვალისთვის იყოს დღესაც მარა ხვალ საკმულად ისაგელებელი შენ ჩემზე ადრე მოსულხა დღესაც არ დღეს არ მაქვს კარგი ამები დღეს იყო ხარი თუ ხარი შხალი დღეს უბუთუო დავედი ქაში შოიდა მხედავ წაიცა ბავშვი ვერას ვიზამდი თავქე დავეშვი სულზე მიუსწარ ჩამოუბანე გადაყლეფილი მუხლის თავები ისე გაიქცა არმართის ბოლოს ზვიგს მოვასწარი მე თქვა შვიდობით ეხ კიდე ვიტყვი მე ვერ ამოხდა ზოგ სამუდამო შემშვიდობები შენგან შემოჩი იმაში ქარში ქოლგა ფუთუკა უკვა ჯავში დღეისთვის კმარა საკმარისია ხვალ ათულაკის საგოლებები მადლობთ ნინიკოთან წარმატებები მინდა გისურვოთ. ჩვენი ჯგუფი დავდივართ ხოლმე საქართველოში სხვადასხვა ქალაქებში. ეხლა ამ ზაფხულს ვამირეთ რაღაც საბერძნეთის დასვლა სავიცი ნახოთ ზურა რა იქნება. ვფიქრობთ და ერთ-ერთი ჩვენი საპატიო წევრი ჩვენი ჯგუფის არის თენის ბაბაშვილი, კარგი მეგობარი, რომელმაც ტაბახმელაში, რომელიც ტაბახმელაში ცხოვრობს და ძალიან კარგი მეოჯახე აქვს ხოლმე ბაბაშვილის. მისალმება და ერთი ლექსი დაგვიკითხეთ. გულისხმობთ, განთქმული სიტყვით ჯიში გვატომი მოწყდი ფანჯრიდან ერთი ნახტომი მარადისობის მთაწმიდის მთვარეს მოტრფიალე და ბატონ პატრონი ვიცრე ფილაქაში ერთხა ვარდნა და შრაცილაში ვარდნა დადნა ბათათი ზისხლი დააბოდოთ რაზმარკა დარჩა დამწკნარი ვარდი სილაში იყო ცხადი თულიყო მირაჯი ულო ვარდნა დამწკნარი ება და ასე სიკვდილის გეპატი ება თაცმიდა შენებას ფეხით მიულიალულ და ცხენები რბიან უბელო რალი ვარ ახლა რა მიხელია მაგრამ თაცმიდა და შემოუბერო ჩერზეთთან გიორდე ჩემზე იყო დღეს ასანთებით აფლის სანთელი დიდება შედახსო უნა მარადისი გზეციუში ქონდეს ნატელი შეური ლექსი გენი ვარტომით მიწიდან მოწყდი ერთი ნახტომით ის ფერთოვლის მოტრფიალე და დიდი თაცმიდის ბატონ პატრონი მოწყდი მიწიდან დიდი ნახტომით მოუხერთავი ერთი ატომი ზეცად ამაოდი მეფე ბატონი ბატონი კონტენტ ვარ დარბაში თავარსკილაზე ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ბევრი ადამიანი მოგზანდა და შორიგზიდა ყველას ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მივესალმები აგრეთვე ჩვენს თანაავტორებს რომლებიც უცხოეთში მწამდებიან ჩემი სადარდო შავგრუბერს ერთვის ხოლო ერთი მწამს ავდარის მგვრევნო საპატიურო მსოფლიო ჩემთვის თავისუფლება კი საქართველო მივესალმებ შემოგვიგებს ამხანაგებს ნახავს და მშვიდობიანი დაბრუნება უსურვოდ სამშობლოში და გამოსალებული იყოს მდგომარეობა ჩვენ ქუთაისიდან ხომს სტუმარი მაგული ჩინჯიხაძე გამთენაზე გთხოვთ ქალბატონო მაგული და ჩვენი ეგერ მეგობარი მოემზადება ქალბატონი თვალისა თქვენ მოემზადეთ ამის შემდეგ ოქცენტ სიტის უფლებას მივესალმოს მეომრის დედა გახლავთ ეს ქალბატონი
Nazgrd, nove, pikreps, kam zbura i dmotanim si smrec,
ლამაზი არის როგორც ზღაპაში ეს ყველაფერი შეიძლება ის ერთ ძლიერ მიყვარდი სულ დაგეძებდი ამ მონაპირო ცუცი სოფელში რადგან გაიქფოვე თარვანასავი გამოგიგონე ფოკუცენაში ვემშვიდობები ამ სიყვარულსა რადგან ლოდი მა ძლიერ დამღალა გადაიქროლეს ცივმა ქარებმა შენი სხეული ალბათ მას დახვა სხვა არაფერი არ დამრჩენია ესო ცნებები სულ სხვისფერია სიკვდილი ბევრად ადვილი არის ვიდრე ღრმა წრფელი სიყვარულია ნე ბატონი მირზა ვარძუკაშვილი ჩემი თანაავტორი ვიფას მოგდანი ბატონო მირზა ბატონი თქვენ მომეწადება მოცულაია მოგესალმებით ანუ ორგანიზატორებს მადლობა სწირი რა ამ მისაჩერებს ავტორებს გილოცავთ ამ რომელთა მუზები არ მოგაკლოთ და კიდევ ბევრი ლექსები დაგაწერილოთ. ესეთი რაც შეეხება მირზა ვარდუკაშვილის შვილი ყაზბეგელი მეგობრის ლექსს, მისი ერთი ლექსი მომეწონა ძალიან და აი თქვა ვესტები რომ წაგიკითხოთ. მიწის და წვიმის ტანგო, ესე ქვია ამ ლექსს. სუხელის წვიმა შეუდარებლად ბებერ მიწასთან ცეპავდა ტანგოს, წვიმის წვეთები ფეხს ნაზად სვიდეს, ეკა კუხილი უცხობდა აკორც ცეკავდნენ როგორც შეყვარებულნი თითქოს ელოდნენ ზაფხულის ამ დროს შეყვარებული წვიმა მიწასთან უჩებით მიდის მიწასთან ახლოს ცეკვა გაგრძელდა გათენებამდე მიწას სიყვარულს არაფრით ართმობს გადაიარა და მიწა დარჩა ნების მორევში სულ მარტოდ მარტო წვიმა მაკრიფა სხვარ მარგალიტი მიწა დაკარგულ სიყვარულს დარდობს ამ ცხოვრებაშიც ასე არაა ანგარება ხომ ყველაფერს ახმობს წვიმა ცეკვიდან ცისკენ წავიდა მიწას კი ცეკვით გასწილი ათროს უთქმელად გაქრა წვიმა ცეკვიდან მიწას კი დარდით ტკივილი აღჩობს ბატონი ბატონო თენგო ფანცულაია მივესალმა ჩვენი ძვიფასი ნანაყალი სამამაკარდება ძალიან კარგი პოეზესა გესალმებით ყველა გილოცავთ ჩვენი ლექსების და ჩვენი ლექსების დაბეჭდას როგორც ლოგის წვლილი კი არა დიდი წვლილი ბატონი ერთადერთს ყურავს ეგოს და კიდე ბატონი ყურავს მეუბნებს ბაშას არა ეფერე და სუპელას მოგილოცავთ სუპელას ამბადებას გისურვებთ ძალიან მოხარ რა არის ისეთი როგორ ცხოვრება თითოეული ჩვენთაგანის სიყვა პასუხი განათლების დონე სტილობა მოქცევა განსხვავდება ერთმანეთისგან რამდენი ადამიანი ვართ იმდენი შეხედულება იმდენი სახე ვართ იმდენი პიროვნება ვართ იმდენი სულია იმდენი გულია და იმ ლექსებში რომელიც იბეჭდება ამ ტომეულებში თუ სხვადასხვა გამოცემებში თითოეული ჩვენთაგანის გული არის გადმოცემული გულის ტკივილია გადმოცემული სიყვარულია გადმოცემული სიყვარული გადმოცემული და როცა ბატონმა გერმანელი ერთი ლექსი იქნებაო პოეტებზე იქნებაო ერთი ლექსიო იქნებ გადავდოდა და ექსპროპტა ასეთი ლექსი გაუგზავნდეთ დასაბეჭდად რომ მოხდილიყო აი ჩვენ დაწარმოებებთან ერთად და ქონებას მომცეთ წაგიკითხავთ აი ამ ლექსს და მოგეთერებით კიდევ ერთხელ სუპერას ვიცი როცა წერთ ყველას გაწუხებთ ჩვენი ტანჯული სამშობლოს ბედი ერთად მიყვიროთ ქრისტიანი ჩამდე ერის საქმეა დღეს მისახები ერთად ვამხილოთ ჩვენ შედამტრები ქართული მიწის გამყიდველები ხელის ამწევი ქართველ ქალზე და ქცევი და სული ძალზე ნელები ამიტომ წერეთ ლექსი კუპლეტი სასიყვარულო და თანთვილები ჩვენი ნაწერი საამაყოლი ჩადოთ გავზარდოთ ჩვენი შვილები უფალის ნები თუ რამეს დავწერ ჩადოთ გაუთხოთ ერთმანეთს გული ნაფიქრით ხალხი გამოვაფხიზნოთ და მოურჩინოთ სედი და წვლული ჩვენ ხომ ჯარი ვართ ერის საქმეში ხატული სიტყვით აღჭურვილები უზის წყალობით მამაცი ხალხის გასახნევებლად და გეშილები თანდახან ატოს მერანის დარად ზის გასაკვალად განწირულები შოთა საკაკის დავალდას კვალად მის და საცავად მომართულები ყოველი წკარი ჩვენი ნაფიქრის ხომით ესება კითხვენის გულში
დეშევე ჯიბროთ მოაზროვნენო ამ ჩვენი ერის დიდ სიყვარულში გეთერო ალბათონი ნანა მომზადდეს ალბათონი ნანა და ვაჟა მომზადდება გაბრუში და თავის მეგობრით შეიძლება რუსთავიდან გახლავთ მოგესალმებით ყველა თქვენთანაც ძალიან ბედნიერი და რომ ისე ვიმყოფები თქვენთან ისე ვარქვენთან ძალიან დიდი მადლობა კიდევ ამ წილისთვის ერთი დიდი ყანწი მომიტანა ყანწი მინდა ხოლმე ფრანი სამშაბათი არ არის მომიტანა სამშაბათი არის ძალიან დიდი ყანწი მეტოს საღამოს ყანწი როცა გულისხმას მივარ ყურადებ დგები იქ სადაც დგები სადაც ის დასაყარია ისე ვინ ბილის მიუყვები წმენი სად წინაყართა ნატერფალია სადაც ჩემი უზე სხვაგვარ აღწყენავს სადაც ყოველი უფალს იმედოს იქ სადაც ზოგჯერ გულსაც დამალავ იუდამ რომა შემოიხედოს როდესაც ზოგჯერ თავბრუს დამახვეს აბურზურ დღეთაო რომ ტრიალი ფასსაწიერი ყლავგან აწდება ჩამესმის მუზირთები შვიალი აქ ჩემი ზვა ჩემი მთებია ქრისტეს ჯვარი და ოქრო საწმისი დიდი თამარი ძენი რუსთველი და ისტორიის დიდი საწმისი წინაპრისა გავრობარ ცოდნო და ვინ ვარ ამ ქვეყნად რა გვევალება ჩვენ წარსულს რომ არ გავფრთხილებოდი სამშობლო როგორ ვეყარებოდა წლენით მოვედი დღევანდელ დღემდე ბევრი სიმწარეც გამოგვივლია ჩვენ უერთულე ხატსა და მიროს და გულზე ლოცვა გვადრეს დიდია ვაჟა გაბრუში მომზადდეს თავის მეგობართან ერთად არის მომზადებული მგონი და მადლობა ბატონ გერმანეს ვიფა პროექტი მომზადებისთვის მადლობა ყველა თანაავტორს ვინც თავში შეიძლება ვიფა საქმე ყველა გული ფილოსოფ ამ წინვალე დღეს ისურვებ დავალ წარმოგე ეგნი დიდად ვირფათია არ შეიძლება მკითხება არასდროს შეწყვეტილებო ზრუნავდრები დინება სიხარული დიდი არის ვერთმა ბევრი გვახარო მეახე ტომი დავლოცო ჩემო ევროს დამხარო მეტერლუდეს კარგი ტომი ფიქრობ მალე იქნება ბევრი კონდეს წარმატება ბევრი კონდეს დიდება ბევრი ლექსები გვეწერო გავხდეთ ბევრწომის ნახველი ეს კი უშუალოდ ლექსი წარმოთქვა კაცურიკა სახელი რადგან ვერთმა გაგაჩინა ისიც გითხრა რააკეთო ქვეყნის ხალხის სასიკეთო უდამ კარგი გააკეთო სტუმარი თუ მოგივიდა ის შენ გვერდის შემოისვი თუ კი ვინმე თავისტივა თავზეხელი შენ მოისვი თუ კი საქმეში შეხვედი შენის საქმე კარგად ვარდე მარტო შენზე არი ფიქრო სხვასაცხელი გაუმართე თუ კი მიწაში თეფჩაყრი ბევრი მოვიდეს ეცადე შემდეგში სხვას უწილადო ამისაც ვიხდი ეცადე თუ კი წაქცეული ნახე შენი ბორცხი ააყენე შენ მას კარგი სიტყვაოსა და სწორზადე დააყენე როგორ დასტავლა ვიყვარდე რომელიც არის მთავარი პაპიოსანი სახელი უძვირ ფასეთი რამ არის არასოდეს აიკურდო სუჩი თოდვა არ დაიდო სუჩი ლაშრობ ნაოფლარი შენ ტიპეფი არ ჩაიდო სამშობლო ბუდან გიყვარდე შენი კუთხე შენი ხარე თუ კი ხედავ ვინმე სუ კი ამოვდებ დაეხმარე ცხოვრებაში თუ კი შეძებ წვერვალის თავზე ახვედი წვერვალის თავზე დაწერე კაცური კაცის სახელი ხალხი დიდი მადლობა ისეთლეთ მეგობრებო ძალიან დიდი გოლის მე ძალიან ცუდა ჩანს ხოლმე ჩანაწერში როდესაც 10 წელი გავა 20 წელი გავა მე ყავი ჩანაწერი და წერი და ნუ ხმაური ძალიან ხოთ გოლის ფიქრით ეხლა ალბათო ნანას თოვნით კი არა ისედაც ჩვენ კაცო ქართველები ვართ სტუმრები ხო საგე რუსთავიდან ალბათონი ერგუჯა ხოჩიაშვილი მოგზანდეს აგრეთვე პოეტი ქალბატონები ლია კუტალაძე და
ლალი კრუაშვილი უნდა იყო ხოსერა. ხო, ანუ ნოემბერში თუ შეიძლება მე მოუწვენ დირექტორს და მე გამოვწოთ და მოგვიანე. არა, მომძანდით ხარ ამ რა ფანქვით, მომძანდით და კარბატონების მომძანდით თუ შეიძლება. არა, ეს რომ ძალიან ბევრი გამოსვლებია და ლალი და ლია. ისმენთ ბატონო. Ага, ფლორენციაში, ვენეციაში, რომში და ბარში. შევდით ემიგრაციაში. ქართულ ემიგრაციაში. მე გამოვიდი საბერძნეთში და მე გამოვიდი თურქეთში. 20 წელი მომდი და აი მაგალითად 20 წელი მომდი და აი მგზავრობა. და მინდა გითხრათ რომ იქ რომ ლუატაბული გაბადიდიობდა. პარემდე არა პრობლემა. დღეს გამეოთენე ტრანსპორტის პრობლემა არ არის, მაგრამ ხალხი უნდა ისეთი გამდარიც რომ ვერ დამოუკიდებლობა. ჩვენი ქალბატონები რა დღეში არის? ამიტომ მარდოტერა ბატონო გერმანე უღმესი მადლობა ხედა რომ ნიგერიელი ვარ და გობიანზე ერთობ, მაგრამ იქნება ხმა მოვიდო. იქნება რაღაცა გავაკეთო და რაღაცა შეიძლება ხალხის აკეთებიო. ამ მასინ აფრიკავი ტელევიზიის გამოყენებით ქართულ ტელევიზიაზე. და იქ აღმოჩნდა. თუ ეკონომიკა მარაიტია ქვეყანაში და არ დაგუნდა ის სხვათა გზადაგუნდა. რაღაცა თუნდა ვეცადო თვითონ დიდი პატარა და მეორე კიდე ნარკომანი არის ძალიან როგორც საბერძნეთში აღარ უნდა შემო პოემის ერთი თუ შეიძლება და ერთი ლექსი ვიცით ეს პოემის ერთი კიდევ ერთი კარგია პოემია კარგია წიგნები მაგრამ მე თუ გერმანე ბატონო ამას მოკლედ დაკითხული არ ეკონება ქართული არ დაჩება საქართველოს კალბატონი ლია საბუთი ემიგრანტი რომელიც 25 წელიწადში გავატარე ემიგრაციაში ახალი დაუბრუნებული ვარ და ჯერ კიდევ საქართველოს სომერით არ ვარ დამხარე მოგილოცავთ რა ძირფად ესე რამდენად შვილი შეძენა ჩვენ საერთოდ ემიგრაციაში ასე მეცახოთ წიგნის გამოცემა არის შვილი შეძენა ძალიან სასიამოვნოა გიგოცა და კიდევ ბევრი ბუზა არ გავლეოთ ეს კარტი ემიგრაციაში მოგხსენება ყველაზე მეტი ბატონობის ბატონმე უშაქო მე ხარ დიდი ტკივილი არის დიდი მონატრება არის და მონატრება ვაწერინებს ლექსებს თუ რაღაცას და ახალი არავითარი პოეტობა არავითარი დიდი ამბიციები არის უბრალოდ გულის ტკივილი რომელიც არის გამოცემული ემიგრაციის დაბზა თავი რასაც ემიგრაციაში საყვედურში უცხადე თავრობას რომ რატომ მოხდით და რატომ არ დგება საჩვენ ჩვენ სამშობლოში ჩამოსული. ეს ასეთ სამაზრეში და წაიდა. ვის მიწას ყიდით? ვის მიწაზე დააბიჯეთ? ანდა ვის მიწას ყიდით? წინაპრების ხატრი არ გაქვთ არც სიყვარული იმცეთ. ისტორია თქვენ არ იცით, რუსთაველი არ გიყვართ. გოგებაშვილს თქვენ არ აცნობთ, არ ბერაენა გიყვართ. რა ჯულის ხართ, ისიძენი, საქართველოს რა დაწყვეთ? გასაკეთად რომ მიმეტეთ უკეთესი სადნახე, ინაწილებთ ხის კონებას ფულებს ბანკში ამაგებთ ას შეგარჩეთ მამაყები და ცხვირი და ზღვას გადებთ ჩაუშესხოთ ბედი იქნებ ჩანატრელი გაკეთეთ გამოხიზით დროზე და ჩვენს ხალხს ვესად გაასწრებთ კახელ გლეხს რომ ვასაუჭებთ ქვევრებს სისხლით აუწებთ საწაუხოთ ამდე ცოდას უხალსა ერთ გაასწრებთ ეს არის ბაბატე ძალიან ცოტა ისაც მაგრამ ის დიდი გულიდან როაქვს ჩვენ და ქართველი წარმოდგენილი ვართ და გასაგებია და საქართველოს ბაბატით სიფაროზე სხვადასხვა იქ ხადებინა ეს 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 ეს
ბუზა სამშობლოა და ჩვენი მამულია და ამაზე წავიკითხავლე. მამულო ჩემო, როგორი ცოცხლებ მამულო ჩემო, შვილები შენი გარბიან როცა ახლაც მუხმოყიდოთ გავარ ხაზებთან და განუწყვეტლებ გლოცავ და გლოცავ. გულის დარზები გამიწილადე, გული გახსენი, მითხარ სათქმელი, საიდან მოდის შენი სიკარგე, ანდარავა სხვადან არჩენი. მამულო, ნუ თუ დასრულდა ზრები, ვერ უპატრონეთ ვასაც ფთიურად, ნუ თუ არა თუ წამსარაკი ძველი, ვეღარ ვიცხოვრებ კავკასიურად, ვინ გაიმეტა შენი მთაველი, ვინ დაურქვია საფლავ სიწყნარე. მამულო ჩემო, მე მიმსახურე შესაწირადად მარტო მიკმარე. მამულო ჩემო, შენს გულის დარდში ნუ თუ არის მიშულთა კნავილი და გამიმღეტა მაღალმა ღმერთმა შესაწირავად დაგმოკრავილი. შენი დარდები გულში მოზვეთავს ქართული სისხლი ანკარგავს ძალას, რა დაადუმებს ღრუბელს სამდროს, ვეღარ დაუწყებს სათქმელსაც მალას. დარდი ათასი შენს გულს აწამებს, გატეხილი გავს გულის ფიცარი. მამულო, შენი გულის ჭირი მე გადამრჩენელად მეც შევიცანი. როგორ იცოცხლებ მამულო ჩემო, შენი შვილები გარბიან როცა ახლაც მუხმოყედ გავარ ხატებთან და გამუდმებით გლოცავ და გლოცავ. ბატონ მიორან ხობორაძე მოემზადება და ეს ხალბაცოტები გახლავან, ჩვენი მეგობრები გახლავთ რუსთავიდან, ოთავე, დონა რადეიშვილი და ევა ხუნწარი. ამოგზავნით ხალბაცოტმა ევა გვერდიგვერდა, რომელს აზგნებავთ ჯერ ერთმა, შემდეგ მეორეს მოგისმენ. მოგესალმებით მეგობრებო, მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი, რომელიც ძალიან მალე შემოაღებს ჩვენს ქვეყანაში კარებს. გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და ყოველივე საუკეთესო. აგრეთვე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გერმანეს, ბატონ ზურაბ ქობალიას იმისათვის, რომ მან სახალხო განათლებაში დაბეჭდა ჩემი პატარა ნოველა „ნამდვილი ამბავი“, რომელიც ვეფხისტყაოსანს შეეხება და რომელიც თაობლარჯეთში ბიძაჩემმა იხილა. მადლობა, მადლობა და მადლობა. მაგრამ აი აქ გამოვიდნენ, იყო ემიგრანტებზე ლაპარაკი, ბატონმა ელგუჯამ იმოგზაურა და შეხვდა ჩემ მეგობრებსაც იქ და მოკითხვა იქიდან გადმომწეს. ჩემი ტკივილი არის საქართველო, ჩემი ტკივილი არის ემიგრანტები. თუ რამე მტკივა, თუ რამე მაწუხებს, ეს არის ჩემი მამული და ჩემი საქართველო. მე სხვა ლექსი მინდოდა წამეკითხა, მაგრამ სამშობლო ჩემოში დაბეჭდილი ჯერ კიდევ ადრე 2016 წელში მაქვს დაწერილი, გამოიგვიძეს ქართველო, ის მინდა წაგეკითხოთ, იმიტომ რომ ახლა ძალიან არის არეული მსოფლიო, გადაირია ყველა სამყარო ხალხი და ძალიან ცუდ დღეში ვარ და ამიტომ საქართველოს გაბრწყინება მინდა, საქართველოს წარმატება. ბატონო, გამოიგვიძეს ქართველო, ევროპა ნატოს ძახილმა სულა ვირია გზები, დაგვაკარგინა მამული, მეთისგან ნაბოჭები, აფხაზეთ სომეხს რა უნდა, გარეჯს აზერი გვიდის, იქით ოსი და ოსმალო, თუ დიდი რუსი გვებრძვის, ტავარეხოს, ლარჯეთი, თურქი აჭარა სითხოს, სანგილო და ჰერეთი, ოდესის და შველა სითხოს. გამოიგვიძეთ ქართველო, აღსდეთით როგორ წუწინ, რომ დავიბრუნოთ სამშობლო წინ ბრძოლა ყველის დიდი. არ მინდა თქვენი ევროპა, არც ამერიკა ყველი. მე დამიბრუნეთ მამული, ჩემი მთა, ჩემი ველი. ევა ხუნწარია გახლავთ ეს ხალბატონი, ჩვენი დონარი იყო და მაგრამ ამოთ ისმენ ასეთ საქმეებში და უცირთასეს საქმესებს ახლებით ბატონებო უმრესი მადლობა ეს
კოლეგიას ამ ძიტას საქმის კეთებისთვის. ყველას დამდეგს ვილოცავს და უკეთეს წარმატებებს ვისურვებ შემოქმედებით სამთავროში ბიზნესურ კვეთას. მინდა პატარა ლექსი წაგიკითხოთ, რომელიც ეხება ფიქს, ფიქს რომელიც არის მოციქული ადამიანის ბონიერებასა და მთლიანად სამყაროს შორის. ეს ფიქრი შემეულად ასე ჩამოყალიბდა. სახლიდან გავიპარე. ფიქრით სახლიდან გავიპარე და ჩემს ხელაბიც ეს ამბილ გაიგებს. ისეთი ქარი მინდა მოვარდეს ჩემს ვედრებას, რომ საში წაიღებს. ახლა ჩემს სულში ლექსის ბაღია, ანუ იმისოდ როგორ ვიქნები, მე ისე მიყვეს ჩემი სამყარო, არც არასოდეს გადავიქნები. გავიპარები ხშირად სახლიდან, თვას მივოვავლებ ფერად სამყაროს, დადავსავდები მაგურ ურჩფიქრებთან, რომ არასოდეს აღარ დამყალო. მადლობა. ლევან ჩოგოვაძე მოგზაზეს და დავით ზნელაძე შეიძლება ბატონი დავითი ბატონიდან გახლავს და ბატონი ლევანი გახლავს ექიმი სპეციალობი ჩემო ძიფასებოდა ქუთაისიდან მოგზაზა ეს ჩვენი მეგობარი დავითი ზნელაძე არის დარბაზში მოგემზადე ბატონო დავითი ეშე ვაში ეს ლექსი რომელიც ასე პოჩემაცა მომგვარსენა და ხა სიტყვა მოციქული და მე დავარქვიეს თორმეტი მოციქული ჩემი თორმეტი მოციქული რომელსაც ვეთაყვანები მაგრამ ბავშვობიდან და ზოგში ძალიან დიდი სიყვარული გვაქვს და თვითონაც ნახავ დათვი ნაშტი მეცრების სასურველას ძალს ერთმანეთს არა პატიონ შენგან ამღერებული სწავლეს ვეცრო ჩემო დებულო გალაქტიო ვისაც კი ბეწვისკილზე გაუდია ცხოვრების სიმუფლეც ხო ვიციან ვერ შეგედავდა მეგობარო ჩემო დებულო იციან ჯამი ქარტეხილებს და ალეწავს მოსრავს სიდიადე დროთა შენ კი ვერაფერი შეგედება ჩემო დებულო შეფა მეტი ვის რა უნდა შეასმინონ სხვა მხრივ ან და როგორ ითხრან შენ რომ ვითმებიდან ამოგითქვამს ჩემო დებულო მხრან ზღვის სფერო დანისრული თვალებიდან წუხილს ნიაგვრად რომ აფქვევ ვითქვას უფრო დიდი სერდის სიტყვა ჩემო დიდებულო გრანელ კაცთა სიამკაცის გაცხადების მოთქმა ღმერთება რომ ანიშნეს ისია რომ ისწავლოს როგორც შოთას დიდებულ ნიშნიანიძეს არა არ ყოფილა მის მსგავსი სიტყვა მგოსნობის და არაკის მამულიშვილის სიამაყის გემი დიდებული აკაპის შენი გადება კი საუფლოა ხედვა შენებული განშა დიდი პოეზიის გერმუხახარ ჩემო დიდებულო ვაჟა იბარ საოცრებას მივაწე შენებრე პოეზია ბარდნო სული სიგიჟია შენი ლექსი ჩემო დიდებულო ლადო შენგან სიდიადის არებირექს სიტყვა დამსხურებული ბრონის ჭექაფუხილი ხარ პოეზიის ჩემო დიდებულო ვორის გული სიამაყეთა ცხუნება სიტყვას შენ სიძნეში იძენს სიტყვა და ელოცოს ქართველური დიდებული ლებანიძეს შენგი პოეზიის გვირილა სადას ვინ გიყოვნის განა ცაზე მოკაშკაშე ნაცობი ჩემო საოცარვანო ძალიან მრავალი მიმართულების შეუდივეთ ავტორები, ყავს პოლიციელები, ყავს ექიმები, ყავს პოლიტიკოსები, ყავს რა ვიცი, მომღერლები, ნუგზარ ერგემლიძე ყავს, მეგობრებო ჩემს ეს ახალი სულიკო რაღაცნაირად და დავით ზნელაძე ისმენ ჩემო კარგო მეგობარო და მოემზადება ბატონო აღარ მინდა ხაბრობა
ორი თინა მოემზადება გელაშვილი და სტეფლიანი ამის შემდეგ. ნები ყარარი. სამი უნდა გამოვიყარე ერთად. მე როდის შეხედე. ყველა სულას მოგესალმები. ერთად ყოველ გამოვაც ყველა და. არა, არა, ამას კი არ აქვს. ეხლა რადგან აჭარიდან ჩამოვედი, იცით მოვრეთ სამი კაცი ვარ აჭარიდან. ხება მოგვეცით რომ აი ოდნავ მეც ვიტყვი ლექსად, ლექსად არა, თავს არ შეგაცნობ. პირველი ლექსი სამხრივ სიყვარულით. სარკმელთან იჯდა ლამაზი ლედი, ღილს აკერებდა ვიღაცის ფრაკზე. ვინ არის ნეტა ვის ბედნიერი, ვისაც სამოსე არ გია ტანზე? ეროტიზმს მაშინ გამოვეკეცი, როცა არამინ იცავდა წესებს. მარტო იმ ლედის დაველოდები, როგორც ეგევსიელოდა წესებს. რუბენს ისევ თავის სოლს ხატავს, სიშიშვლე მხოლოდ ფურმის უხდება, სილამაზესაც დანახვა უნდა, საბოლოოდ ხომ ისიც ხუნდება. მე დავინახე, მისკენ მივილტვი, მე ფრეგატი ჩაუშვი ზღვაში, მაგრამ სად იყო და სად არ იყო, კრეისფერები მომრავდნენ წყალში. ჩემი აფექტი დამღუპავს ვიცი, რადგანაც სხვისთვის ის მენანება, ლედი, სარკმელი, უღინო ფრაკი, ღამით სიზმარშიც კი მელანდება. ირეალური სამყაროს შვილი, მდგავარ განზე და გულს ვაიმედებ, თუ კი ოდეს მე რევანში შევძელ, იცოდეს ყველამ რომ გავიმეტებ იმ პატალონიკებს, იმ ფუტლიარებს, ღვინის ყანწები როადგათ რქებად, კაცი ლამაზი არ გამიგია. კაცი, კაცური, რამდენი წგრება? სამხრივმა გზობამ, ხელფაზე ჯდომამ, კანი ამაძროს, ზურგზე ცხრაპირი, ბოლოს ის ლედი სადღაც გამქრა, მეც უბრძოლველად დავთმე ნაპირი. ჩემს ბავშვობაზე შეყვარებული კვლავ დგას ეზოში მთრთოლავი ვერხვი, ის არის მნათე ჩემი წმენისა და სიყვარულის, რაც ადრე ვერთქვი. ლარნაკში კვლავისია ჟუჟუნა, სამფეროვანი ტოტი მცენარის, პოეზიაში ვარ ბედნიერი, ჩემი მისტიკა სწორედ ეს არის. სარკმელთან იჯდა ლამაზი ლედი და რადგან აჭარიდან სამი კაცი ვარ ჩამოსული, ეს ლექსი რო არ წავიკითხო არაფერთან შეიძლება. მოგზანდეს ორივე აქ სცენაზე. აკვენსო. მოგზან. პარლამენტში ფრაქციის სახე პროგრამებია. აბზანდი, რაში რო გამოჩ ძალიან ზოთ ბათუმზე ეს კარგი ლექსი. ლეფერება მოელვარე სანაპირო. აგვისტოს მზე პალმის რტოზე ქანაობს. კვლავ ცოცხალი მუსიკაა პიაცაზე და ნეპტუნი შადრევანში ბანაობს. ეს ბათუმში ხეტიალე მოგზაური, ჩემს მოიაშს არ სჭირდება სიფრთხილე, ამ ქალაქში ხალხის რწმენა ზენიტშია, აქ იმდენი სალოცავი მიხილე. ფერი ის მთამ დამანახა სილამაზე, ის ზემოდან ჩანდა როგორც ზღაპრული, უფრო მეტად შემიყვარ ეს ქალაქი, მისი ზღვა და მისი მიწა ქართული. ქოლიებით გავსებული ნავსარგული, პატარა და უფრო დიდი გემები ერთი ნახვით შეყვარება, ასე იცის შემეცვალა დასახული გერბები. ველოსიპედზე არბენინებ გულვარ-გულვარ, სანაპიროს სილამაზით დავტკბები, ნურის ტბაზე დავისვენებ სულიერად და მეგობრებს ჭაჭის კოშკთან დავხვდები, ხაჭაპურებს შეუკვეთავ დაჭარულებს, მოცეკვავე შადრევნებთან დავსხვდებით, კიდევ ერთხელ ვაგერძელ ბათუმის მზეს და ნერეკი ყველა ზღვაში ჩავხვდები. ჩვენი თინა გელაშვილი. წავიდა. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. რატო სიაში, რატო დავიშალე? მოუსმინოთ, აი შემოგგომაცდი, ზამთარმა გამოყოფა. შემოგგომა უკვე დაგვიტოვა ჩვენი სიდიადის ხასი. ეს კი ერთი მიზეინი გვაქვს. ყავდაზე მიზეინად შობას. ღმერთო, მეორე დილა გაგვითენე. სიყვარული გიწინოთ ერთად. შემდეგ გადაგვხვდეთ მიზეინებ. ამ გომას გამატარეთ ერთად. უფალო, გაგვითენე ბევრი გაზაფხული. ამ გომის მართლი ძალა არ მოაქვს შესყავს.
დამღალა ფიქრმა, უსაშველოდ დამღალა ფიქრმა. დრო აღარ არის კრედობის და უამილობის. ჩვენ უნდა შევხსნათ ანინდის და კეთილის რაქვაც. ზაკრული მიზნით ვერ მივახდეთ სრული მიზნია. დასრულდა ის დრო, რაც გუშინ იყო. აუთხუდა წამში, ახლა სხვა დროა. ფასი არ აქვს თითქოსში სულცას. პაკეტზე თუნდაც სიკეთეები რამდენი წინდა, სიკეთის ფასის დანაფასად ხომ ნიჭიუნდა. შენი სული საიდებეს ვიღეიქვის, თუ ვერ მოებე. თუ მომკითხვით ამღერე სინები თვალის, ბებო, ძმებო და მეგობრებო გამხვევდე ძლიერ. ლოცვის სიკეთეს ვერაფასებ სამყარო ჩვენი, არ ადიდებს უფალს, ხოდა შეშლილა კიდეც. ალბათონ ბია მოგზადი გენაცვალე ბია სანაზე იუესანო ძალიან კარგი მეგობარი კარგი ელოვანი ალბათონ დალი მოიძადე ბაგეთი დადი ბანკაზე მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო ეხლა ნერი ჟაგურია თალბათ ყველა იცნობთ და ვთხოვა რომ მისი ლექსი წავიდე თვითონ ავადარივე ჩამოვიდა და ამიტომ ძალიან გქონდა რა ერთი ქუხარე წაში მივეწარმო დამსახურება. მე ამ გაზაფხულს ვერ შევიცა თეთრი ვარდები. ამ გაზაფხულზე მიმარულა ია ეძელად. მე ამ გაზაფხულს ღიმილსაც აწვდი ის ბორიაკი. გარემოება დაბაბნია, სუნთქვაც ნედნელად. მინდა ხარობდეთ და აღმაფრენით წოდეს მკითხველი. სიყვარულს ვრიდეთ, დაენთებოდეს თვალის სხივებად. ბედნიერების დაცალოს თასი კლავ მოლოდინად, ეთქვა სიცოცხლე საამურია ღირდა ფიქრებას. ასე მგონია, ვერ შევაჩერებ სულგაბმულ ღელვას, სჯულსაც ვერ შევწვდით ჩვენს სანუკარ სარწმუნოებას. დაწამლულია ყველა სიმები მუდმივად პესის, თუმც ყურს ჩაგესმის სიყვარული იმედი მესის. ასე მგონია, ვერ მოვერიეთ დღევანდელ ყოფას, ვეძებ ერთობას, დაორპირობა არამჩვევია, რა იქნებოდა, გონი ძლიერნი წარსულს ნაკვალებს, რომ ჩავეჭიდოთ ყველა მოკვდავი, ერიც ვერია. მე ამ გაზაფხულს ვერ შევიგდენ თეთრი ვარდები, შიშ მოლოდინებ გაზაფხულის ოლიანდრები, უფალო ღმერთო, გამაგონე ჩემს საქართველოს, გაუქარწყლე და ქარს გაატარე ყველა დაღები. ხო ჩემ საკუთარ ლექს დაკითხავ. სული სამყარო გაიხსენ, გრძალვით ჩამეგვარე სულში. ცრემლი ხარ ჩემი, სიცოცხლის მწველი, მონასტრის კართა, ზივარ და გერი. იქნებ ავიდეთ იქ მაღლა ჯვარზე, ლოცვა წარმოთქვან, სვეტი ყოველში. მეტეხის ჩრდილში ჩამოვსხვდეთ ზოგჯერ, დავადღებდელოს ძველი თბილისი. აუყვეთ მაღლი, სულბილი კბილი, იქ მთაწმინდაზე მოვითქვათ სული. გულით შევიგრძნოთ ეს სიყვარული, შემკული გრძნობა არ დასასრული. თვალებს ცრემლები არ დასდენოდეს არც ერთი წვეთი, დებუდამ გვეთოთ მზის სხივი მწველი. იწერებოდეს წიგნი მრავალი, მსგავსი, საოცარ მეფეს აოსი. მეგობრებო, იწერება სისა, გადაცემა იწერება ძალიან და მოგერიძეთ ხოლმე ბოდიშვილიც უყველას. ალბათონი დალი ბანცაძე ჩვენი ძვირფასი თანაავტორი და ჩემი თერჯოლები მოემზადებიან ბატონი ნუგზაელი და ბატონი რამაზ. მოგესალმებით უყველას ძვირფასო ადამიანებო, გილოცავთ ამ ბედნიერ დღეს და ბატონებს მოგახსენებთ ამ ბედნიერ საქმის საქმიანობაში და მე წაგიკითხავ ჩემ პატარა ლექსს და შეგაწყვეტ თავს, რომელიც
მეგობრობაზე სიყვარული და ადამიანობა და იმედი. დიდი გარიჟრას სამოფარკი იმედები და მენა უხისა. სიყვარულისგან თავბრუნ დახოვოს მე მესმის ჩემი ზღერადის. ეს ხე ეს ბუჩქი ეს გადამოცა. მაგებნიერებს მიყვარს ხოველი. ღმერთო შესახელს ვენაც სვალები გადმომაყარი მადლიმე ხოველი. მე ვიცი კარგა მიწის მტვრელი ვარ. სულ ერთი ციცხნა ამ სამყაროში და არაფერი აღარ მაპირებს წუთი სოფლისა. ახლანდელ დროში სიმართლის ნერდებს დავახარებ, არ გეპოვი დღევანდელ ყოფას. სულაც არჩივი წავალ თუ მოვალ, არ დაგიდებ ყოფნა არ ყოფნას. მე მიხარია დიდის თემება, დადაღამება ყოველი ღამის. ისე ვარ ახლა სიყვარულის გან, გადავივიო გავგიჟდილ ამას. რეგიონიდან ბატონი ნუგზარი გახლავთ, გეოგრაფიის მასწავლებელი, ჩემო ძვირფასობა ვანგითის საჯარო სკოლაში, სოფელ ვანგითიდან ნუგზარ კობერიძე და ჩვენი რამაც შეყვანდე გახლავთ სიმონე დიდანი. ცდილაშვილის სოფლიდან დავით დიდიაშვილის სოფლიდან. აბა მოგესალმებით, ტელეფონები გავოთ თქვენ. მიხოზო მეგობრებო. მიხარია რომ ხედავთ ცნობად სახეებს. და უბრალოდ მიხარია რომ ახალ სახეებს ვხედავ. თქვენთან მოსალმევა მიქმნის ილუზიას თითქოს მთელ საქართველოს მესამედ. თუმცა აქ ილუზია არ არის, მეტყვი რომ დაძლევული ზღვიდან ბოლომდე ყველა ახალ წარმოდგენილია. ქუთაისი ბათუმი და ყველა კიდევ ერთხელ მოესალმა. მაგრამ რამდენიმე ლექსი წაიკითხა და რა უშმეთ ხო თემი არა. არანი გიტარიო. ზოგმა ორი წაიკითხა, მე ერთ ნახევარს ეძებ. მოდიჯერ ნახევარი წავის. ლექსის სიკეთეს ვინ არ ახსენებს, ვინ არ აფასებს ნატიფ ნაზერებს. თუ ნაადრევად არ გსურს დაბერდე, მაშინ არ ექი ლექსი დაწერე. მუზა ხომ მუდამ ახალგაზრდა, ლექსი კი მისი დამამდევია. როცა გასტუმრო, სულ უმას მიზლე. ახალგაზრდობა დამდები. ნერიული ლექსი რაღაცებში იმ გავხედავ რომელმაც ამ ლექსზე მიმანიშნა დამეწერა პოეტის სოლი. ველიო, ველიო, ჩემო მეგობარო. შერახ აგვიო ოჯახებს აკანო. პოეტის სოლი. ველიო, გო პოეტის სუფრაზები. ეს სამი კაცი, ალბათ, მაგალითად, ნაზიუღლები ამათი პოეზია რო განიხია. მე მათ ყველას ვკითხულობ და ვიცი. ხარო ემათ მარტო. და შეაფასო, ერთად ერთი ლექსი გამოსულ სიტყვაზე. მაშასე. პოეტის სოლი. იტყვია ხოლმე იოლი არის, იყო ნამდვილი პოეტის სოლი. ასე არ არის, უნდა ფიქრებით. მისი განცდა ვით ავტოგოლი. ყოველ სისხამზე პოეტის მუზა ხანსაით გარმის ხანკიდევ საი. სოლიდი ფიქროს ნეტა ვისთვის წეს. ეჭვენოს და ერთობა ამით. ძველია იყო პოეტის სოლი. ხომალიამ თქვა ზმებში ალალად. ნუ გადავაქცევ გუნს დიდ აქლემად. ამ ცირე ქოჩოს თლად გძელ დალალა. რაქნას ქვეძმო, რაზე დაწეროს. საიწარმართოს მისი რითმები. წერის მიზეზი სიყვარულია. და რა თქმაცო, უმეკითხები. ასე ლექსიდან თუ კი 80 ეზღება ნამდვილ ნატიფ სიყვარულს, მაშინ საქმეა შეუძლებელი და ნუ ჩავშვით უჭაცი აგოს. ასეთ პოეტებს ძეგლი ეკუთვნის ჩვენ ავიტაცოთ ისინი ხელში, ხელი პატაროთ, ხელი პატაროთ, რომ არ დაადგან გიწაზე ფეხი. რას ეწვიანო ჩემო ზვირფასო, მერთმა გაჩუქა დიდი ეროსი, ამას ვერ შეცვლის თუ ცეციური რეზოლუცია ვერ ზაერში. რავა ყველაფერი დასნებაზე ამხანაგში. ბატონმა ზურა აზრი გამოთქვა და ამ ჩემო მეგობარ რაზე დაწერა? რა თვითონ ვერ დაწერა, არა? რაღაც გისვებია. მე იმდენდია ვარ ამა დადაწეს. აბა რამაც შეკვაძეს მოუსმენ. ყველას მოგესალმებით. ამოცემებს, ორი ძვირფას გამოცემებს ყველას მიგვიწევთ. და ბევრს არ შეგაცნობთ. თავში ლექს აიგეთოთ ამ ცერეკული. ქუჩა. ქუჩა შევხერ, შევაყოლე. ჩომი მზერა, შუკა, შუკა. შარა სვეტდა შავი ქარი, გამალები წინ და უკან. სტეკიაში შევამჩნიე,
აიონების კარში კანკალს. აღარ უნდა ჭიგო დასცხო, მე მგონია მაღლა კაკალს. კოთლის მასა ქვიშის მტვერში, ეს რა ძალა მშიაგუბა. ჩემს ქუჩაზე ამდენ ნაგავს ქარი ხვეთდა უბან უბან, ვიგებირე და ვაბიჯებდი, წინ და ზოგჯერ გამოვგანე. ჩემი თავი უკომფასო დაკარგულ გზავს დავამგვანე, ქუჩა შევხევ ნაპირ ნაპირ, რა ხმები და სუსუნია, სწორად მევლო ამის მეტზე, არაფერზე მიზრუნია. საქართველოში იმ ღერის ხარებიც რაც არ უნდა ციეს ველაქა. ეხლა ქალბატონო ბელა, მოგძავდით ჩემო ძვირფასო ბელა ჩვეჩელი, მივე სარნოთ და მაია ჯაყელი მოემზადება. კარგი, მაშინ ჩვენი ძია ბაბაკაძე მოემზადება. და არა პრობლემა, ველას უნდა მიხვით. მალებობა სანატყელი ჟამი ველოდები შემოდგომის ქარებს. ფოთოლივით გამიტაცებს ქარი ზაფხული კი გაიქურავს კარებს. ამღერდება შემოდგომის ქნარი ძილით თვილად დააჯნება არეს. ორზმის წვენი ჩააბნება ჭურებს. სურნელი კი გადაათხობს ჭამებს. გადმოაქმენს ოქროსფერი დალამს მზეწაწრა მინდვრებში და ზვრებში. ფერს შეიცვლის ყველაფერი ჩუმად ფოთოლცენა იზეიმებს წყეში. მოზღვარებულ შემოდგომის ქარებს გაუყვები და აჟღერდება ჩანგი. შეველები შემოდგომის ნისლებს რესტუმრები ოცნებებით მანგის. ავამღერებ შემოდგომის ქარებს. სონიც გადავლახავ შორს სივრცეებს მერე სტავის კაბას გადავიცვამ შტანზე სიყვარულით მივთხოვდები მოწვეს. აბაცია და მადლობა ხელ ხალბატონო ბელა ჩვენ ფასტია ბარბაკაძეს გავამხნევ და ხალბატონი ლილე მოემზადება კავკასიაში. კრებული დაბადებას. ვიქნებ მე არ ისე მადლიტრიალებს მეტი, როგორც ტაძარში საფოთოლი გული ისეთი და ამის უფალი უარყო და ყველაფერში გარეული, ხო ვერაფერს ვერ შევფულვი და ვერ დავწერდი და უნდა დავახასო. ყოველი სიცოცხლის ყუთი, ყოველი დღე, ყოველი სიტყვა დავახასო, უფრო მეტი პატივისცემა, მეტი სიყვარული, მეტი თავდაბლობა გამოვიჩინოთ ერთმანეთში ვარ და ვიყვარდეს ერთმანეთში. უნდა გამეულობ და ჯვარცმამდე გუნდონაც გძლობდი, ამიტომაც არ მინდოდა მოსვლა სამზეო. შენ შემიყვარე ვინ ვიყავი ქვიშა და ღორღი, დაცდილობ ჩემი შინაგანი, დაცდილობ ჩემი შინაგანი გამოამზეო. ნაბიჯებსაც გძნობ, ნაძალითაც მიახლოვდები და ბეთაბრამდე ზომალ მანძილს სული სამზეო. და შენი ძალა იცი ახლა რაში ვლინდება, არ მაძლევ ნებას რომ დავეცე და დრომ განფენოს. ხრემოტეხილის გმინოას გავდა უფრო მუდარა, თვასთვის სულია ბეწვის ხიდზე, მე რომ გამეულო, მომარგეს როლი, მომაქვიეს ცოცხალ სუდარა, რომ საკუთარი თავისი წმენა გუცარ გამეულო. ღმერთი არ მოდის ჩვენნაირებთან, ასე გგონიათ, მე ჯვარს ნაცვამი მდუმარება უფრო მაოცებს, მოდის და როგორ, სანამ სხეულს ისე გგონიათ და არითმია პოეტური ჟინის მაოსებს, ჯერ მიწად გაქცევს და სარკო ფაქს შემოგილეწავს, კუდარს უფრო ძვირად გაკიდიან, ვიდრე ფასობდე, შენ გონებაში 30 ვერცხლი გიელავს, მე ჯვარს ნაცვამი მდუმარება უფრო მაოცებს. თუ მიწიერის ლაჟვარდია შენი არენა, ჯერ უნდა სისხლი მიწიერის გამოიცვალო. თუ ლაჟვარდებში მიზანია ღმერთთან აღწენა, სანამ აღსდგები ჯერ ჯვარცმაზე გარდაიცვალო. ხალბატონი ლილე, ლივე სარნოთ. მადლობა მინდა გადაუხადო სახალხო პროექტს. ეს არის უზარმაზარი სახალხო პროექტი. სადაც ქართული სიტყვა არ გვხვდება, ქართული პოეზია და როდესაც ქვეყანაში ლექსი იწერება, ის იმ ქვეყანას გადარჩენება არ უწევია. მინდა როლანდას ბაიხარაჩველი ძეგლი პატარა მისი მეუღლე გახლავთ, როლანდი იყო, აღარ არის სამწუხაროდ და თვითონ ძალიან კარგი პოეტი იყო. მე მიცხოვრია ზარდმი ცხებით, ვიგებით ცხებით, სა
მეტია. რათანა რომ ვერ შევძელი ამაზე მეტი, ოცნებები მიწაზე არ გამეფია. ეხლა კი მომეტანი ხომაღალი ვარ და მოვლენ ქვეყანა პრეზიდენტები ვინ რა თვალსტოვებს ისტორიის განსაზღვრებით მაგრამ ვიცება რომელიც ახლა ტექნიკაზე ისტორიისთვის წამშლები კვლავ ფუნქციონირებდა დიდი ნაბიჯის გადადგმა ვერ ძალუც ყველას თითსაგან რჩევულთ ერთეულის ხვედრია იგი. საქმეც ისა, ნაბიჯი ხიცეთ ისე გადადგა, გზაც რომ გაუხსნის პატარა ერებს თავისუფლებას. შემოთ გარგლული, სამყარო დიდი, ვით უნდა არის თავისუფალი. სივრცე ჩვენს ირგვლივ, მაინც ციხეა, საკმაოდ დიდი, საკმაოდ ვრცელი. კარგატონი მზიამი და მომიწვიოს სცენაზე კვარაცხელია, რომელმაც არაერთი წელი გაატარა ემიგრაციაში და ძალიან საინტერესო ადამიანია, მივესალმოთ შემოძვირფასებო. მზია კვარაცხელია. ტალენჯიხიდან. და უკაცრავ, რას გეკანო? ბატონურას გადავხადო. ამ კრებულის თანაავტორებს ყველას მოგილოცა დღევანდელი დღე და მე ასეთ გიტოგიანა მე ახასეთ მომილოცოს. ცაზე ვასკვლავს მოცმიციმე ის სინათლე მორევია, ჩემი გული თქვენ სინათლე ზღვაში დიდი მორევია, ბობოქალი განცდებისგან ლულიონა მორევია, სულში თოვლის თითარმათო სიხარულის ნაბეჭდკალი, შემოსული სიმართლე და ყველა ლექსი, ყველა წკარი, ჩვენზე მადლობის ბარათი და ადმონგურივი ცნობებია, ვნერთხო ამხალს დაანათლე რაჩნობ ჩემ გუკდონებია, სიკეთე და სიხარული ცხოვრებაში ძილფედრია და თვალებში მოცინცინეს სიხარულის ზრდებია. ძალიან დიდი მადლობა. ანი, ჩემო ძვირფასო, მოგძავდით. და კახაბერ ცვარაძე მოემზადოს და ისა კიდევ ბანანა, ბანანა ეს რუსთავის ის არის. სიგებული საღამოების ჩამოყალიბებისთვის და ხომ დავიწყო პატარა ლექს. თესველი. ის ჩასვლის ჩვენ შეგვიდება მაგი. მაგრამ თესველი არ ჩანდა იქვეთ. უსაზრო ჩრდილი საოცარ სევდით. გადაშვის ხელში ჩანავლო სიგნებს. ახლა და თვალებს ღვთის ხატარის გავსად, საქართველოა შუქჩვდილი სითით, მაგრამ თესველი არ ჩანდა არსად. ზის ამოსვლის და ზის ჩასვლის წიგში. ენატრებოდა ქვეყნა თბილისმზე, ენატრებოდა ზღობრძნობა დიდი და შემოდგომის გამწყდარ ბილიკზე უვერცხლო სიტყვას შეახო თითი. გარეთ ამინდის ოქროვან კალთას, ავსებს ფოთლები ზეთის ნაპირი, ქმილ ფერვარებას, ქმილ ზღაპარ საკანს, დაუჩვეულო სტუმარი კირის. ენატრებოდა ხმა შორი, მაგრამ მიწიდან როგან წამოდგა, არ შემოსულა ოთახში თოვლი და სტუმრის წიგნებს წინახავსოდა. ძალიან ვაფასე ამ გოგონას, ძალიან მორიდებული საუბარში და როგორ მოგდებდა. ახაბერ ცვარაძე, ბანანა მოგძავდით მიქაძე კიდევ რაღაც ფორმა დავკარგოთ და ხო იმავით, მათ თუ ხართ კი გამოვაწეთ. ახაბერი რუსთავიდან არის მეკობრებული, მეორე რუსთავი. და მე ყველას მოგვიყვება მიხარია რომ პირველად დავიმეჭდი ამ წიგში ნამდვილად კალოდონმა ლანამ კალოდონმა ამზიდან მომეწვია და დიდი მადლი პრიალებს დიდი სიყვარული პრიალებს და ყველა სიყვარული არ არის მე არ ჩვენები და არ ვიქნები ძალიან დიდი ხარი მიხარია ასევე გასაკუთრებით იმერლობა გამიხარია.
ადრე თუ გვიან აი სოფას ვარდი აღშენებს უნატრებული გაზაფხული ჩუმად ყვავილობს გაყინონ ლოდებს თბილის ხილ წაროთ ჩაოგეს ნახევის პირას აბერები ხვიტით კაცონებს ცაც გაიხსნება ვარსკვლავები აცი მციმებენ თვარე მოგუშავს მოელვარე მზის ხილებს ველად ჩემი მამული ჩემი ქვეყნის ვარდები ყვავის აყაჩოს მთებზე საქართველოსთვის მირები გუდება მადლობა ბატონო კაპავე ჩვენი ზეინადი მომემზადება ჩვენი ძვირფასი მაგას არ აქვს მნიშვნელობა კრემში ვარ ვარონ ყველა ორ ციკლს ვიყვით ვისაც და შევძი მადლობა მოგდამით ისმენთ ასი ვალია მომსადება კვაშილავა ამის შემდეგ ამოძან კიდე როგორ უნდა აღვნიშნო, რომ ამ ტომებში,
რომელიც რომელიც აი პირველი და მეათე მოვიდა საუბედურო სამწუხარო მე მხოლოდ ამ ერთ ომში ვარ ჯერ იმიტომ რომ ძალიან გვიან გავიდე ეს კარგი საქმე და აწი გავაგზელებ და შეფერხოში გილოცავ დღევანდელ დღეს ყველას გისურვებ რომ თქვენი მუზა უფრო და უფრო ძლიერი ყოფილიყოს, ყოველდღიური ყოფილიყოს, ჯანმრთელობა ქონებოდეს და სიკეთე ქონოდეს. მე კი ამ წიგნიდან ერთ ჩემს ლექსს ავიკითხავ და მინდა ამ ლექსის დაწერის პატარა ისტორიის სახით თქვა. 2008-ში იყო რუსეთში და ამერიკაში. აი იმ ხუთდღიანი ომის შემდეგ გარკვეული პერიოდი დაგომიდახლავთ რამდენიმე ხნის შემდეგ სკოლაში საწერად მოვიდა ესე პასუხი რუსეთის აგრესიას აი ასეთი ესე ეს იყო საკონკურსო და მივეც მიგიტებები ბავშვებს როგორ უნდა დაეწერათ მაგრამ მე რა მომასვენებდა რომ ჩემთვის ჩემი საკუთარი თავისთვის არ დამეწერა პასუხი რუსეთის აგრესიას მე არც აგრესიული ვარ, არც პოლიტიკოსი ვარ და პოლიტიკურად არ უყურებ და არ ვერევი ამ საქმიანობაში, არც არავის არაფერს ვერ მიქრები. უბრალოდ მე ჩემი უდიდესი სიყვარული ჩემი სამშობლოს ადგილი, ჩემი ქვეყნის ადგილი გამოვხატე ამ პატარა ლექსში. პასუხი რუსეთის აგრესიას. მე რა სმერჩი, ჩემი მიწა პატარა რას შეგმატებს აგრესორო სატანა დიდი ხარ და ბატონობა ხწადია შენ ნამუსი ქვეყნა არ გაბადია ქსურს ჩაყლაპო ჩემი მიწიშვილები გასახრჩობად ხელში გაგეჩხირები საქართველო მუშტად შეკრა დავითმა მართალს ვიტყვი კოცონზეც რომ დავიწვა მე თამარის ნაკვალევით მოვდივარ უგულო და მტაცებელი როდივარ ჩემი წყალის მიწის ცის დახმელეთის ნუ გაქვს მტერო გუმშიელებს მელეთი ვერ იქნები ჩვენი ცრემლის დამდები ჩვენ ლეკები მოგყვებიან რამდენი ჩემსას ხმარო ჭირია თუ ხილია იქ დავდგები სადაც გასაჭირია უსამართლოს დაგემსხვრევა მახვილი ღმერთმაც იცის ჩემი სულის ძახილი იცოდე რომ შეუვალილოდივარ დიდგორიდან კრწანისიდან მოვდივარ რომ შვილი ვარ შოთასი და საბასი გვერდს მიმშვენებს არაგველი სამასი იზრდებიან კვლავ ლეკვები მგლისანი ჩვენი სული შეუვალიცანი დაგიდგები საქართველოს მახვილად დაიხსო მე ჩემ გულთან ძალიან ახლო მოდის და თუნდაც დღევანდელ საყოველში ძალიან ცივა, მაგრამ არ წავედი, იმიტომ რომ მართლობს აქ სიტყვები და მათი ლექსები. მე ძალიან მომწონს და საქართველოში არ უნდა იკარგებოდნენ ადამიანები უძეგლოდ და აღარ უნდა ყდებოდნენ ფიროსმანები კიბის ქვეშ. და ზუსტად ბატონო ზურა და ბატონო გერმანე დიდი მადლობა, რომ უბრალო ადამიანებს გვიხსნით გზას და გვაძლევთ საშუალებას, რომ ვთქვათ ჩვენი სიტყვები და სანამ სიცხვრები მათ მაშინ უნდა მოუსმინოთ ადამიანებს და უფრო მეტი თბილისი თვალმა გავუმეტოთ ვიდრე გადამეტებული კრიტიკა. ასე რომ მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ხშირად ხდება, აი თუნდაც ახლა ნიკაპასელავას ვიდეოებს ყველა აზიარებს და სიცოცხლეში ნაკლებად მოუსმენთ. ასე რომ ყველა 100 წელი ცოცხლეთ, მაგრამ ერთმანეთს მოუსმინოთ და პატრიოტიზმით და გულყარდეს სანამ ცოცხლები ვართ და აქ რომ ვარ, მგონია რომ უფლისგან ამოსულეს ყოდი, იმიტომ რომ ყველა ადამიანში ვეძებ უფალს და მზეს უფრო ვეძებ ვიდრე რაღაცა. ხო, ჯერ ახლა დავიკითხავ. მაინც ახლა
მაია ჯაკელს ლექსი კითხა. ესა ძალიან ლამაზი ლექსია. უბრალო ქარი. ერთი უბრალო ქარი ვარ. ხანიავი, ხან ქარი ვარ. ხან შავ გრუბელს შევეყრები, ხან ცისარტყელას დარი ვარ. მოვდივარ ჟუჟუნა წვიმად, მერე ბანთებ მზის თვალად. სხივებ სიმებად ვამღერებ, ჩავენაცვლებ გიტარას. ერთი უბრალო ქალი ვარ. თოვლადაც მოვალ ზამთარში. ხან ნასფირფირით ფარფატებ, ხან ვარ ყინული ალმასის. გასახულდებავ ჭიკჭიკებ, მინდვრებსაც აგიყვავილებ. დღეში შვიდფერად ვიცვლები, როგორც ღილების საქმეზეს. ერთი უბრალო ქალი ვარ. ხან ზღვა ვარ, ხან მდინარე ვარ. ხან შვილის ნუკრი ვარ პატარა, ხან გრძნობის ქარიშხალი ვარ. საით მიფრინავენ ნეტა გრუბლები, რატომ არიან მიგრუბლულები, რატომ იწყენენ, რატომ გვიბღვერენ, რატომ ტირიან ასე უწყვეტლი. დაქრიან საზე როგორც ფერიები, ხატავენ ქათქათა თეთრი სილუეტით. ხან მრავლდებიან, ხან ილებიან, ხან კი მზის სხივებს ეფარებიან. ხან მიფრინავენ ნეტა გრუბლები. საით მოაქვთ თოვლის გუნდები, ხან ცისარტყელას ეპანჭებიან, ბოლოს კი ფიფქებად იქცევიან. ზოგჯერ ეს თეთრი ბამბის გუნდები გაურჯდებიან, გაშავდებიან, გაქანდებიან და მთელი ძალით ერთხელ ძალებად ეფეთქებიან და მაინც ნეტა საით მიკრიან. ხან მომცინარნი, ხან მომტირალნი, ან საით უნგოს რა დარგვიმხელენ, რატომ არიან თვალცრემლიანი. მადლობა. აი მე რომ დამწერე ის ლექსი მოკლედ. არა, შემთხვევით. აი რა გიქოთ. აი რა გიქოთ. აი და შემთხვევით გამიცანი ნოდა დამწე, ნოდა დამწე მოგეხსენება. ესეთი ბუმერანგი ადამიანი და რატომ გაჩავდა და გუთხარი მე ჩემ ლექსებს მოგიტანთ, თქო და ხო შეიძლება უბრალოდ წაიკითხეთ და ასე გაჩერდეთ მეთქი და კიო მითხრა დამთავრდა და მივედი ბიბლიოთეკაში და მიგუტანე ჩემი რაღაცა გულზო ლექსები და ანუ გემოდებოდი ხარო უნდა მეჩხუბოს და თან დაგაფრული ვიჭექი. არ მეჩხუბა, აი როგორ იცავენ ბუმერანზი ადამიანები. იმ ადამიანმა ის არ მითხრა რომ კი ბატონო, გალაქტიონიც რომ წერდა, ძალიან ბევრ შეცდომას უშვებდა. ხან რომ გადახაზავდა და მარა წერდა და მითხრა რომ ეს ადგილები მომწოს, ეს კარგია, ეს კარგია. მაგრამ მე იქიდან ისეთი გამოვედიო, დღეს კრიტიკოსებმა როგორც იციან რომ ისეთ კარცეთში გადაგატარებდა, საერთოდ სიკვდილი მოგინდება. ისე ნამდვილად ამხნე იქიდან წამოვედი ისეთი რომ მას მოდარიზე მეტი მეგონა თავი. აი აი ეს ისაა. ისე გამოვედი ანუ არ დაგაცავწერო და დაიცადოთ ყველამ რომ არ მოგკლათ გულები კრიტიკოსი, მაგრამ გავიხადოთ. დაიხადოთ. მადლობა. მადლობა თქვენს ადამიანებს. მე მოვწერი და მიჩაწერა მასთან. მანანა ჩემს ვიფასო და ზუსტად ჩემს გულში ზის ეს ადამიანი ძალიან კარგი მეგობარია, ჩვენ ვიფასი დაბრძანდება, ვერავ შუჩდის ვერნი ვაყენებ, ვერ მოკლავ როგორც პარაზიტი დუსტი, ვისაც რომ თავი დიდი გონია მას მოვიაზრებ ყველაზე. ის ყველაზე პატარა არა მომა და მოვეფერო თეთრანეც და უნდა ის მე დიენაცვალი და ჩვენი მარი მომზადება კოლხი. უბედურება ხშირად იმაშია რომ ფრედიკა უფრო გვიყვარს ვიდრე კარგის დანახვა და მე ამის შემოვიდა პარტირები და წაგიკითხავთ ახლა აქ სამშობლოზე ბევრი წაიკითხეს სიყვარულზე და მე ცოტა განსხვავებული ვიქნები და დედაზე წავიკითხა რომელიც ერთადერთი ლექსი მიუძღვენი ასე ხდება ვინც გიყვარს ყველაზე ძალიან ყოველთვის საყვარელია და ერთ ლექსზე მეტი არ ამარჯობ ეს მინდა ეს ლექსი რადგან წავიკითხო დედას უჩას მიყვები თვალცრემლიანი, ყვა მერამდენე ლოცულობ შენთვის. ზაკი ნაცნობი ტკივილიანი, დედა ნეტავ როგორ იქნები. ბუს გამალები სცენენ ზარები, შიშის ტანჯვის თუ ალბათ ზიგის. ვაი თუ კარგად ვერ დიპატრუნე, დე რეგიანად ვერ მოგიწვლი. ჩლების სიჩუმე ისევ ზეიმობს,
და საბამ ოპოზიციინე კარები უაზრომ ზერა ფიქრთა დაკარგვის და ამღრეული პირული თვალებით დრო გაიყინა თითქოს გაჩერდა და მარტო სულის მცხარე ცრემლები ისე ულოცულო იესო ქრისტე დედამიწაზე გემუდარები. მაი მომდანო ჩემო კაკო ლილის ადარი გულბათაშვილი ახა გორგაძე თუ არის კიდევ დარბაზში აუ ახა სპორტის მოვხდი იწერება საუბარი და ოცნა ბოლოსთან კაც გოგალებს დასმენს აი ხუნა ესამოდი ჩემო ძოღაშებო სნეგურეჩკა სამოდი დავაბერე ციგნიში რე გამოსაგზავნე ლექსების დავაგვიანე და შემდეგ კრებულში ვიქნები სამში ვარ. ისე ძალიან მიხარი ხარ და ისე ძალიან მიყვარხარ. რამდენ ახალ სახეს ვხედავ, რამდენ ნაცნობ სახეს. ასე სითბოს სიყვარული გადაგვაჩენს ერთობა. ხოლოდ ამ მხოლოდ მოფერება ერთმანეთის და არა რომ ჩამ და გრიჯავთ ერთმანეთში. სიყვარული ადამიანებო ვისწავლოთ ერთმანეთის მოფერება და ჩახუტება. მიყვარხარ. აი კონხეთზე წერ, აი კონხეთზე, აი თბილისზე დავწერე ლექსი. მიდიება. ნოემბერი. თავი დაწრიალებს ზაკოლა რემბი. ისი დაუბურავს ვიჟრას, ხეზი ცეკავენ, ნაფრეთი კაბებით, ამივი ბუგის პერსი იცვამს, აღარსა ჩანან თეთრი თოლიები, ზე დახმავია ქალაქს, თბილისმა გაიგვიძა, თბილისმა გაიგვიძა, კვარი მელოდიას რითმავს, აკირებულა ყვითელი ნოემბერი, თმები გაუშლია დილას, ქუჩებში ფემილან ჭკნარი ფოთლები დაღლილი დედამიწა გმინავს მზეო ამოდიდა გამითბე ხელები სახე დაუკაწრავს ყინვას ზამთრდება ყვალ მოთობს შევხვდები დეკემბერს პლედი მოახურე მიწას გაქენ დაუმზეოდ დაღლილვარ ფიქრებით უზამ აშველებს სიტყვას თბილისმა გაიბიძა თბილისმა გაიბიძა თყარი მელოდიას რითმებს სვეტლანა ნადირაშვილი მოემზადოს. Так мама дала мне хлеб, газ, кухонный. Газ негадный, там бали. Марк хлебщи чамдали цис тавзе, сром я. Харис не сарофери. Харис, когда пенсии деке. А побегули расти. Фистердас шамапели либаридан скори ашли. Зешуди старзет шамтари. ველებზე სხივებ გაშლები, დაკარგულები ხელებში დალალებით ჩაშლები, წვენის მსხვილი სული წეფები მარგალიტებად დაშლები, ბუთის დედათა მეღენი მთაში არომის ნაშლები, წვენსების სალამური სმა, ბულზე მალამურ გაცხელი, ხას უნდა დასცა პარავი, უცხოვრება ცოც ნამდვილი. ლექსები და სვეტლანა ნადირაშვილი მოგზანდეს თუ შეიძლება და თავი ერთხელ შემოვიდა ისე თუ არ შემოსულა. კარგი. ლალი ხაჭავა მოემზადოს თუ შეიძლება. მოგესალმებით ყველა. პირველად ვეჭდება ჩემი ლექსი დაბადებას. მოვრიალე ქურმუხის ადვირთული ტალღები, უცირველი ტაძრების დაკარგული ზარები, წინაპრების საფლავების დარდები, გაჩენ ზმულში გაჩენილი ზარები, გაჩეხილი ვენახების ცრემლები,
мама ჩემი საფოჟული ხელები ჩვენი სახლის ჩამოჭრილი კედლები ზედა ჩემი წარმოდგენები არ უჯერავს აფრების და არ უჯერავს მითების გატიგული მიწების ჯერა მერთი გამოიგებს წყალობას დაისხრა მითები საქართველოს დაბრუნდება გამიგული მიწები ჩეტლიშვილი მანანა მოემზადოს. აბა ნორამ გელაძე, თქვენზადე მომზადე შემოკარტოს. მანანა ყავს? კი, კი, მანანა. აი, შემოძვიფასო მომზადე, თანდა დროს აღარ დაიჭარბება. ისმე თანდათანო ნორა მოძლებს მომზადე. მოგესალმებით კოლეგებს, გილოცავთ დღეს და გისურვებთ უამრავ წარმატებას. ეს ერთი და სხვა მრავალი საკუთრად მოგახსენებთ ამ უაღრესად საქმისათვის და თქვენ წარმატებას გისურვებთ თქვენ შემოქმედებით შეზღუდვებით. მე მინდა მაინც რა ვიცი თქვენმა წაიკითხა, მაგრამ მაინც სამშობლოზე მინდა ერთი ლექსი წამიკითხოთ, რომელიც 26 მაისს დაწერილია. შრამისით გამოხატე ჩემი სიყვარული და მოწიწება და სწავლა ჩემი სამშობლოს მიმართ. გაუმოცო საქართველო, არწმთა სამშობლო, მუდმივთა საუშლო დამლოცოთ მოყვასო. ათასი მგლის ლეკის გამზრდელი სამჭედლო ქართველი დავლოცო უფლისგან რომ არსო. დედები დავლოცოთ გმირების აღმზრდელნი, თვითონაც სამშობლოს რომ თანხმარცვალენ. მამები დავლოცოთ გმირი რაინდები და მათ მაგალითზე შვილები აღზარდოთ. დავლოცოთ მამულის ლამაზი მთაბარი, თუმცა პოტინება ათასი მზაკვარი, უფლისა რომ ქონდეს რწმენა ცერკაყვანი, არადროს გაბრწყინავს აღვადგენს მარადის. დავლოცოთ ყველანი, ვინც ქართულს ერთგულობს, ვისთვისაც ეს მიწა გამხდარა მშობელი, ვინც ქართველს გალატით არასდროს პასუხობს და მადლიერია ქართველგან სიკეთე. დავლოცოთ სულელა, ვინც ჩემს საქართველოს გვერდში დაუდგეს, რომ ზიდოს ჭაპანი, ოღონდაც ეს მიწა გადარჩეს ნათლეთვას. დაკლებას მიზნისთვის თუნდ მოხვდეს ამისთვის მზადარის. დავლოცოთ თაობა, რომელიც გვეზრდება, რომელთა გულები ძგერთ სამშობლოსათვის, მათი გამარჯვება უცილოდ იქნება, ალგეთსო გვეზრდება ლეკვები მგლისანი. თავისუფლებისთვის მებრძოლთა სამჭედლოს, სამშობლოს დავლოცავთ, ათასჯერ გადავდივს, ვულოცავამ თავს, დიდების სიმბოლოს, ქართველებს დავულოცავ 26 მაისს. გამარჯობა, გამარჯობა. მანანა ჩედლიშვილი. მოგესალმებით. და ლია ალადაშვილი მოიწვია. სტუმარი ფისა. სტუმარი ფისა, მადრიდ ფისა. მე სტუმარი ვარ ამ ფუჩის ოფისში. არ მაგ ამ ამ დაუკარება, უბრალოება ისე და ყოფნა. ზოგი ტიური ჩუქნი ფუჩის ოფისში. ზოგი ტირილით როგორ დაღალე. ზოგი სიამაძე უფინები ზარზე. ზოგი ბილიკ ცრევლი დანალი. ზოგი თუ ღიმილი თუ მასპინძლდები. ზოგი თვანზე ცხენია შეშრობია. ზოგი თვის თუ მერთის ძულახლოს არისი. ზოგი თვის მასლა როგორ შორია. ზოგი თუ ცოტახნი საბედნიერებო. ბედნიერება ქონდეს ბოლონდე. ზოგი თვანები სიკეთე საქვს ხელ ზოგი კი როგორ დააბოლონდე. ჩვენ უმრები ვართ ამ ტიპის ოფისს. ვიფრიდე როგორც სტუმარი ფისა. არ ვიწაართვა უდრო წლები, არ დაუბნელო სინათლემ წისა. ზოგს ღიმის ჩუქნი თუ სოფელო, ზოგი ტირილით როგორ დაღალე.
მანჯგალაძე მარინა მოემზადოს და არის ისიც აღარდა ჩა ბევრი გამოსვლელი მესმის რომ ცოტა გავაგრძელებს მაგრამ ეს ფორმატი არის ისეთი რომ ეხა ადამიანები ძალიან რთულია ჩემო ძალი ჩემო ფიქვასო მეგობარ და ჩემო მეგობრებო რომ ყველა სტილო ფეორის ისიც ვის შესაძლებლობა მიიცეთ და ამიტომ ძალიან ხმაურდებით და დავამთავრებთ მალე რა რამოდენიმე გამოსვლელი დავრჩა და გოდიში გიხდით მე მაპატრით რა მომავლის რწმენის და სიყვარულის სულის ჩამდგმელო ამოდიადვი უსაგარშეთდეს თავის წყვიადი თასი ფერები გავწინებული თავზე დაიდგით შარავანდები და ზედამოდი ამოდიადვი მოსკაუძელი დას ერთა ერთა დაფა მარინა მანჯგალაძე ხო მოგზაზეს თუ შეიძლება და ეკა ბუღაძე მოემზადოს მადლობა თქვენ სადა განსხვავებული ლექსი წამიკითხა ჩემს დედულზე ბატონო სურა ზუგნი ცხედავ სადმე თქვენ ორიე დედა ვერცხე ლამადარა ჩემი სოფლის შარასა ყვავილები მიდიმოდნენ თვალს მიკრავდნენ გზადებზა ერთხელ კიდევ გამაგონა ჩემი წყაროს ხმაური მიყვარს სამოცი სადარი მხარე ფარაგაური გზაზე მურა მეგებება მეგობრების ამალით ქანდარაზე შემომჯდარა ყელკიკლევა მამალი წყაროს ღარზე აღსებული ჩაფი დოფი თუმბულა მადის ამბძონად მიყინის თეთრი ბალის კუნთულა ბებო სერზე მეგებება ბედნიერი სახითა გზას მინახებს სიბნელეში ხელში ნავთის ჯრაკითა თვარი შუქზე აღტყვიალდა მისი თეთრი მანდილი აფიციან იმერეთში სიყვარული ნამდვილი ფეხი შევდგი ჩემს ეზოში ჩვენი სახლი კოპცია ბაბუმ გულში ჩამიხუნა თმებში ოდნა მომძია ზეცას წვდება სურნელებები იმერული თილისმის ნაკვარჩხალზე დაბრაწული კლასისა და სიმინდის ბებო კეცებს დატრიალებს მითივება შეიძლება ბოშო მადეთ რას დამთანხან მოდი აქეთ მეიწი ცხელ კეცებში შებრაწულა წამოხი დიდი ბარია მოდი შვილო გამისინჯე მითხარი რა ვარია ვილის ბოსტანს ვესტუმრედა ფის ჭიშკარი შევაღე მე მოკლებში რას არ ნახავ სავსი არის ყველამდე ის ბავშობა თვალწინ მიდგას როგორც კინოს ტიტრები მალე ბარდებს გამოისხავს ნოშში ქოთა ტიტრები ბოლოს ცაცხვებს ვესტუმრედა გავიხსენე ბავშობა ბედნიერი ტკბილი წლები დიდებული აღდგომა მე უცებ გამეწვიდა წლები გულში ჩამჩენია ამ სოფელში დიდი ხნის წინ მე ბავშვობა მოუსმინოთ ეხა ალბათ მადლობა თქვენ ჩემო ძვირფასო ეკა ბუღაძეს მოუსმინოთ მეგობრებო ია კურტანიძე ჩვენი ძვირფასი ადამიანი სად არის ია აბა ქარბატონიას ვეთქვით და ია კურტანიძე გოდიში მოემზადოს როგორ არ მიყვარდეს ლექსი მიუღმელი შვი როგორ არ მიყვარდე რომ და ამ ჩემს გულიდან გაჩვი ხარ ჩემი გულიში ძება და ხარ სიცოცხლის სარწი როგორ არ მიყვარდე როცა შენ მე დამიძახე დედა მე შენ სულ გატარე თქვენ კავა სოცნებებში ხედა როგორ არ მიყვარდე როცა ნახე შენი ფეხი სადგმა ბევრჯერ დაცემული ნახე რომ მოიმაზა დაგმა
როგორ არ მიყვარდე როცა მე ფულს შემოძლებდი გულში ჩახუტებდი ნანას შირად მიუღედოდი გეტი როგორ არ მიყვარდე როცა ჩემში გაიზარდე დიდი მიტომ ჩვენ გულ შორის შვილოს არის უხილავი დიდი აბა ვინ მიყვარდეს მაშინ შვილო შენ რომ არ მიყვარდე ვედაღამ უთალ შეყო შენ რომ ბედნიერი ხარ დღეს შეკრებილა ისეთი ხალხი, სამშობლოს წვავს და სამთან გუტია. მასზე უზომოდ შეყვარებულებს აქ არაერთი ლექსი უკვია. თუ რამეს შექმნი, უკვდავს და ლამაზ, არას დაეძებ ღამეს თეატრე, აქამ კედლებში ტაშის გრიაში დაბადებულა წიგნი მიათე. აქ შეკრებილან ორი ფეები, რამდენი ლექსი დაუწერიათ, კვლავ უგალობენ დიდ პოეზიას ლექსის აკვალი დაუწერიათ. მუზა ბობოქროს თავისას შვება და არ ისმენებს ის კიდით კიდე, სურს დაგილოცოს ყველას კალამი და სასმელი ზემოთ კეთი. იაკუ და ლაზე მოგზამდეს და ისა ციკლეური ნანა პოემსაც ნანა ციკლეური ნანა თუ შეიძლება და ეთერი გოგოლაზე კიდევ მოემსაც სავსებდა დაზრება იტრიალოს სინდისის შუბლის სუფთა დაღა ნამუსის თარზე სატრიალო სინდის თავის მართლება არ უყვარს მას არ სჭირდება დაცვა ყვაზის ფესვები ამადლიანი შარბათის ევნება დასხმა ნივთი არ არის გროშებად მოიგდო რადგან ვერ იგიდი ვერსა სინდისი შენთან ერთად იბადება და შენთან ერთად კვდება ის ვერთენაცალი გოდის ისიც ყველა სამათი ის ეს კაი საგაუნია მე დაასწრე ფიურის ყვა ძალიან სწორი ხორვა მაგრამ ლექსი გადამარჩა მაგრამ ლექსი გადამარჩა მაგი დაზეთებს თოვლის ხერი ხავალდი სუფთა ცაში აჭრილა სული ჩემი ყავილთა სუფა სიკეთისა და სათნოების დედა ვიქნები მაი მედებენ ძილ ნატეხი დილის ფიქრები ცის კიდეებზე გადაგვრილი სხივი ვარ მზისა მუნვარისა და უსასოფლის მძებნელი ხსნისა სიოს ჩურჩული მთების სუფა ნაზი ამური სერდით სავსი ეს ცხოვრება თანსა ამური გაზაფხულს ველი, ნაზამთრალი ყლორტივა ხისა, გარემოს თვალთა ელვარება სირათლე მზისა, ასკა ჭიდილი, რომლის ფორმა საფრთხო ზრიმილი, ცოცხლობს ჩემ სულში ბირწერული ქართლის ჩივილი. სევდავს და ვარამს, გაჭირვებას მივიჩნევ არად, მე გაზაფხულის ლაჟვარდფერებს დამხატავ მარად, სიყვარულის და სათნოების დედა ვიქნები, მაი მედებენ ძილ ნატეხი დილის ფიქრება. ეთერი გოგოლაძე, ხო მინაცვალე? ქალბატონი ეთერი გოგოლაძე, სალო, ჩვენი სალო, ფილასონია მოემზადოს და ჩვენი ლელა ინაშვილი ამის შემდეგ. ისმენ გენაცვალე. ყველას გილოცავ პრევანდელებს, ჩემი პირველი დაგვიდგა წიგში შემიეცემისა და ძალიან ღელა ბავშვობის შემდეგ პირველად გამომდიოდა ზედა ზედა. რა ვიცი, სერია იმას გაიგიხავ და ეხლა ახალ ლექსს გაიგიხავ. ქართული სული. ქართულ სუფრას უწოდებდნენ ნამდვილ აკადემიას. ვაზის ნალუს მიირთმევდნენ თან, ფიც დებდნენ მადლიანს. არ გეგონოთ ფიც გაფერცნენ თუ კი რა მიითქმოდა. ჭიქის ხელში აწევისას რაც სუფრაზე ისმოდა. სრულდებოდა ყველა სიტყვა. სადღეგრძელო თამადის, ვაზის ნალიურს მიირთმევდნენ თან, ფიც დებდნენ მარადის. ქართველს ვერ გავაჩეხინე ვაზის შვილივით ნაზარდი,
იზიბაში თავს იმკრევდა ამ ფიქრებით მარადის. ეხლა თვითონ ანადგურებს ვასსა ჩეხავს ქართველი. ადრე ვერ ვინ გაბედავდა მას ცოდვაში ვამხედი. ზოგს ჩანდლერი დაურგია, ზოგს კი ნუშის ნერგები. ვაზი რატომ ამოძირკვა კახელკაცმა ვერ ვხედი. ყველა ფულის შოვნას ცდილობს, თან ეძებენ იორ გზას. მომავალზე არ ვინ ფიქრობს, ისე სწრაფად ჭრიან ვას. სადაც ვაზის ზურები იყო დღეს, ნუშის ხე ბინადრობს. იზილბაშთა გამარჯვება ღმერთმა ყველას გვაშოროს. აღარც კაცის სიტყვა ფასობს, აღარც ქალის მანდილი. სანთლით საძებარი გახდა ვაჟკაცები ნამდვილი. ორი გამოსვლელი მყავს სიაში, ძალიან გთხოვთ, ცოტაც მოიწმინოთ. ერთი 10:15 წუთიდან დავასრულებთ. სალო გილასონია, ლელა ინაშვილი მოემზადოს, თუ შეიძლება. ეჯან თუთმერიძე და ისა ზია გუმბერიძე აკოფინა, ხო? სიმინსაც დაფესა, სიყვარულს ამაოდ გულმა რომ ატარა, ჩემი ცხვრის დღის პირა სამყარო პატარა. დღეში მიგნებული სოკო დამანახავს, ბუნება ბევრ რამეს მეტყვის დამანახავს, გზა ბუნებისთვის შემდობი ზრუნველი და ბუნებისთვის სიკეთის მსურველი. გულში ჩაიკეკოს, ჩამიკრავს შვილი და ამაოების სევდა და ტკივილი ბუნების წიაღში უყვალოდ გაქრება. მერიტმებს აბოცხობ ამ ყოფის სახელად. ცილინაკადური კლინა მოსხილებელი, ფოთლები ჩემს ირგვლივ ქარის მოხვეტილი, გუშინდელ ქაოსურ ბოლას მოწყვეტილი, ბუნებას სიამის ცრემლებით შერტილი. ტყეში ტყე მელოდიური ჩურჩული შრიალებს, სხეულში ასფალტად ნიბლის მაჟრიალებს ძარღვებად ბენებად მინერგავს ხვიარებს. ყველა საიდუმლოდ, ერთო დაგვიანებს. გოგა. სალერიულოდ ვიფასო მეგობრებო, ყველა ძალიან კარგად ვიცით, რომ ნებისმიერი ადამიანმა როგორი ლექსი წარმოუდგა წერას, მიკითხველი სხვა არის მაგის და შეიძლება არც ერთი ბუმბერაზი პოეტები იყვნენო, არ უარყოდათ დაუშვათ ის ლოგიკა ლექსის წაკითხვის დროს. ის სხვა სპეციალობა არის, უნარი არის.
ღმერთისგან გოძებული და არაფერი არ არის სამეგრელო, ყველაფერი კარგი იყო ჩვენ. ეს არის მეგობრული პროექტი ქალბატონო მზია და ჩვენ ვეფერები ერთმანეთს არ მკითხავს, კაცო. ჩვენ თვითონ ადამიანი როგორ წარმოება ის წინში, ეს რა თქმა უნდა ისე ღერობა ის არის რომ მეკითხულობაში იყოს თვითონაც კარგად გამოჩნდეს, ხო? ჩვენ ახლა ამას წინებს ძელი ქალბატონო მზიას მოუსმენ და შემდეგ ორი და დარეჯან თვითმეტიზე დავდივართ ხოლმე კონდიციებებზე საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, მტოვებ ხოლმე საჩუქრად წერელ დაკავშირებში, ბიბლიოთეკებში. მობნეული არის ეს წიგნები მთელს მსოფლიოში, ამერიკაში ვაგზავნით და თან ავტორები რო არიან თავისთავად, ხო? და ევროპაში ჩვენი ემიგრანტები ძალიან ბევრი თანამოყვანეები ჰყავს და რაღაც ხოლმე მათ კიდევ ერთხელ მოეფერები. ეს სად არის ეს გარეჯან ფუტბოლიზე, რომელი არის მომზადო შემოკარგო? შეიძლება ივესალმოს ბაი ლექსები არის სამკრებულში. წარმოდებებს ისურვებ სიყვარულს. შეხა მოგურავ ზამბახის ბაგით. გადაიფიქრა ცისფერი ფარდა. ორი ამბავებდება ბაბელზეც. მოვალ ყურაცო, სეშეს ძაღლს. ნაფესები მოდის ყავნა ყავ. Thank you.
ჩემო მეგობრებო, ჩემო წვიფასებო, აგეთ როგორც თქვით, მეათე ტომი გამოვიდა და ძალიან სამწუხაროა, რომ უკვე რა ვიცი, მოდი 6 7 თან ავტორი აღარ არის ჩვენს გვერდით. გურამ ჭავჭავიძეს კიდევ არა უშავს, კაცო 90 წლის წავიდა და როგორ არ უშავს, მაგრამ შედარებით მე ამასაკამდე ყველა მივაღწიო და უფრო მეტი რა თქმა უნდა, მაგრამ ძირფას იანანაიშვილი გამოვაქვს აი ამ ჩვენ მეტით იმას მე. ხოლო ანატოლ გიგილაური, რომელიც ერთ-ერთი ბოლოტინის რედაქტორი მე გახდი, ჩემო მეგობრებო, რა ვიცი, ძალიან გულდა საწყვეტია რა თქმა უნდა ამ ადამიანების გასვლა და ჩვენ ვიცით, ხელოვნების სფეროში ჩვენი ძვირფასი მსახიობები, ჩვენი მომღერლები და თუ შეიძლება რამოდენიმე წამით მაქსონას მივაროთ პატი მოდისკის. ყველა ხელოვანი ადამიანის ზონა. ალბათ უნდა დაგი მოგწადი ჩვენ რაღაც ლექციო და ვიდეიდან და რაღაც დღეს ბევრი ხარა დაუნელები ყოფილა ციხა მინდოდა სამი ეს ლექსი და უცებ სამალერად ის მომიგვიდრა როგორ ხარა გაოლელო აბა ხარა გაუზე მინდა ჩემ სოფელში ჩემ ხარა გაოლელო ჩემ სოფლებში და გამიცი ხარა გაოლელო ციფის ვიღამ რომანშე უდა დედი ბავშობა და ჩემი ბედის სფერა. ეს მზე ჩემი სოფლის არის, ეფერება მდინარის. დიდი თანრე ალიოზე დანახევრად მძინარის. ჩემ სოფელში სხვანაირი არის მზეც და მდინარის. ნახეთ როგორი ლაღია და როგორ მცინარე. აქ ისეთი სიყვარული ბუმზე ციცხნა კენჭებს აქვს. როდეს ზნობა გამიჯერ, გამიცოცხლებს ჩემებს აქვს. თურმე როგორ მომენახა ჩემი სოფლის ხაბარი და მამიკოს დატოვის ნაჯაფარი საქოქარის და ამ სახში მოფუსფუსე მოამაგე მშობლები ოხ ნეტავა რასებობდეს მცარეს სიტყვა მშობლები ისე ვისე ძველებურა ერთმანეთი ხვდებოდეს და დედა ჩემი სუბეში როგორც ბატონ ხვდებოდე დიდით მამა დაძინებულ ზლობილში რომ კოც მიდეს არ ვინავლებ გარე თუნდაც სუსხი და თოვლი და წვი მაცრიდეს. არ ვინახლებ გარე თუნდაც თოვლი და წვი მაცრიდეს. მერე მოგუზგუზე ქეჩთან, დავჯდე დადი არ ქობდეს, დედა ხაჭაპურებსა და ლობიანებს აცხობდეს. ვირაბის პირს რომ არშვენებს ეს ხომ ჩხერი მელა, ჩემი ტკბილი ბავშვობა და ჩემი ბედის წვა. შემოძვით ფასებო, დავით გამთენაძე ესეთი დაღუპული გმირი არის, მისი დედა აკრძანდება და აი ნახეთ, სულ ერთი ეთნის პროფია რა. მე საკენ კი დაგიყარე, შენ კი ზიხარ ისევ ხეზე, ჩემი შიში ნუ გავშჩიტო, ქვებს არ გესვი, როგორც სესე. გურიდან არის ნათელა შაიმიძე, მისი შვილიშვილი მძარდება, მოგძარდით. და რა ვიცი, ეს თორეთური ოჯახი გახლავთ, სურმანიძე რაფია? არა, იმას, როწეს. ნათელა შაიმიძე. ნათელა შვილი. პაატა სურმანიძე, რამაზე მიმოს. ორი სამფის პიროგოში, ყველას. მეორ ნათია სურმანიძე, ნათელა შაიმიძე შვილიშვილი. შეუძლებს გახლავს ეს ხალბატონი და მინდა გამოჯანმრთელება უსურვო. მადლობა ბატონო გერმანი, ხედავთ კოლეგია არეშული კრებინოსთვის. და წაკითხოთ ებია ჩემის ლექს. ვის არ შეიძლება ლექს წერის სიკაცის. ვინ ვერ უძლებს ამ უწვალებს. ვის უნახავს თვალი შორს მომზირალი ყოველთვის რომ ის გაკეცვალებას. ცის ქვეშეთში ლაღი განაბევრია, ამინ არის მუდამ რომ მღერება, ამ ქვეყნიურ ციურ ლაბირინთებში, რომ უღიმის ციდან ბედნიერება, ყველა მოკვდავს თავის დარდი აწუხებს, ყველას მისი წირის თვივა ცხენები, ხელქვეითი როგორც თავის უფროსსა, ბედის წერას ყველა ჩვენსაც ვლებდები. ვის უნახავს აზვირთებულ მდინარეს, როგორ მოაქვს მოგლეჯილი ხეები,
მომტირალი როგორც დედა შვილისთვის, როგორ სერვით ხრიალებენ ხელები. ვის უნახავს ნაზამთრალი მინდორი, გაზაფხულზე როგორ გვაძლევს იმედებს, შაქარივით მიმოფანტავს გვირილებს, დამზეც ციდან სხიობის გამო იმედებს. რამდენია მომლოდინე მზეების, რამდენ სულში მზისხილები აყრია. დაპურება როგორც მტირალი ბავშვის, გულისხმობა ასეთისთვის მადლია. რამდენია გულმოკლული ჩიტივით, თარა აქვს გასმის მაღლა აფრენა. როგორც კიბით ვერ მისწვდები ზეცამდე, ოცნებასაც არ აქვს ზოგჯერ აფრენა. პირველ ხედავ როგორ ბრუნავს სამყარო. აშკარაა მატერიის ქაოსი დაიჯერე როგორაც აქსიომა, ნაწილი ხარ შენაც ამ სამყაროსი. ნებისმიერ სულიერს და მოგდავსაც აქვს თავისი დარდი, არა საჯარო. ვით მშობელმა თავის პირმშოს ჯამიდან, ცხოვრება მას ზოგჯერ შხამიც გაჭამოს. რას არ ნახავ, რაღაც არ მოისწრები, წლები დარდებს, ჭაღარასებრ ღმატები. როგორც უხვი მოსავალი წლებისა, ჩუქნია შენ თავად ვერსად ატევე, თუ არ გჯერათ, ჯერ თუ არა გიგზმინათ, გზა სავალზე გუდალს თან თუ არა ხვდით. როგორც სულის ერთადერთი ტკივილი, მხოლოდ წუთით მის სხეულში ჩასახვდით. ვინც არ იცის, ვინაც ვერ გამოცადა, იოლია მისი აზრის მხრიდან. გულის ზოგჯერ ცარიელი სახლია, უკაცური მინდორია დიარი. ხშირადაა სულაც არ ხსნის დიდი. სრებლებს ნალავთ მე სანამ. გზას გახურებ ვითიები გაზაფხულს, სადაც უკვე იმუდამოდ ცოტა მოვიწმინდა ძალიან. მეგი დინასტია ყველა. ძალიან რთულია ჩემთვისაც, მაგრამ კი ბატონო. ამდენი თყვილე. ოჯახში თყვილები. რა საფთანა ფერარარი. ფერებში აღარაზე დიდი ჭეშმარიტება. ორა. ლექსონოსა. დავასრულე. ლექსონოსა წაგები ხავთ. შეება უბრალოდ სიყვარულის თემა. და სახელწოდება გახლავთ თაფლისფერ თვალებს. მათ თაფლისფერ თვალებს ზნობ შორი დარჩენ. ნავსახუთლად ჩვენთვის მომიციებ შემოს. მარტო სული უბრალოდ გული კლავაც რჩემოს. ჩემო კარგო მოდი ზოარ შეაჩენ. მერამდენე ღამე მათენდება თეთრა. სევდა დაბნაველი ამ ბუცის ქელავს. ვით არც მსახიობი შეთამაშობს ეს აქაც. ჩემი გულწრფელობა დედამიწა შეძლებს. მათ თვალებით მისხავ თაფლისა რომ ვქვია, სივანი ჩიბური მიყვავ შენს თვალებს სიმსივნის. რომ გამათქო ჩემო ცივანი ნდებშიაც, დათუ ავდარია სიმართლის პრემიჩიც. მათ თაფლისფერ თვალებს შორით ვეფერები. როცა მზერას ვჩუქნი, კვალმას ვეწირები. სიზმაში თუ ცხაჩში ყველგან მეჩვენები, ალბათ სხვაც ვერ ვიკავს სხვა მელექსეები. თაფლივით ვქმივ თვალებს ყველგან მეობები. რა თქმა უნდა შენსაც დაგულს ვეობები. რომ გავიდეს ხანი დათო დეპოქები, შენ ხარ ჩემი ზედა ორ დეპოსებში. ეს ყველას მეუბნები დრამატიკა და გამახსენე რაღაც. ლეილა იასიშვილი და ნოდარ ჟიჟიაშვილი თუ შეიძლება. გვემზადებით ნოდარ. არა, არა, უნდა გამოგზავნეთ. უნდა გამოგზავნეთ. და მეგობრებო, ძალიან გთხოვთ რა გადავხედოთ, ერთმანეთს არავინ მინდა დარჩეს და თან დასრულებისაკენ მიმდივარ. არ მოგერიდოთ არავის რაღაც ორი სიტყვის შესაძლებლობა არის და თქვა. მოუსმინოთ, თუ შეიძლება ბოდიშიც მოუსმინოთ. მართლაც ძალიან დიდი საქმე საკეთებს ბატონო გერმანე, ამერჩნავს ახარებს და მაგას ნიშნულია ეს პროცესი. არა, ეს არის მაგრამ მე გახლავართ ბოდილელა იასეთული ფორმეტი მიღებულის ამბო. როგორ დაძაბული, მაგრამ მე პირადად როგორც პოეტი, როგორც ადამიანი, როგორც ამ ყველა ამ თურ გამოსავალს მაინც ხედავ ღმერთის თიური გზით.
თუნდაც და ჩვენი საქართველოს გაფრთხილებასაც. ამიტომ ყველა თემაზე ჩვენი ცხოვრება საერთოდ მრავალფეროვანი იყო და ამიტომ შემოქმედებაც მრავალფეროვანი მაქვს. ყველა თემებზე მაქვს დაწერილი, მაგრამ ახლა შემოგთავაზებთ იმიმეც რაც მიგაჩნია. თუ კიდე სხვა წაიგინო, მე ასი სანთელი არ მიშველი ხარვა. იმ ზებით მატარე, რომელიც შენია, არ მინდა სხვა გზები, ხომ დამღუპველია. კვლავ ბევრი მასწავლე, რაც უნდა ვიცოდე, ხომ მიცი, შენახარ ამ გულის სიცოცხლე. ბევრი ვიომედა, რა ბევრი ვიწვალე, ცხოვრებამ დამღალა, მერე შენ გიწამე. აბა რად მინდოდა სხვების სიყვარული, ქვეყნიერების გამჩენს მე არ შეგადრი არცერ. უხლის ჩოქებით დღეს კვლავ ვევედრები ღმერთს, რომ მთელ საქართველოს თვალია ეხილოს იმ გზებით ვატარე, რომელიც შენია. გაიგეთ, სხვა გზები რომ დამღუპველია. ნადია სირაძე მომზადდეს აბა ნოდა გისმენ ჩემო მეგობარო. ხვარებში ვიყავით მიწვეულები, მეგობრები. იგო პაპას მარანში ქალბატონ ნატიას იყო. ყველთან ერთად და იქედა რომ წამოვეთ ისეთი დუეტი გამოგვივიდა. სიმღერის. არადა საერთოდ არ მაქვს სიმღერის. დაბედნიერი ამაკი ხადე გაფდებ მოსეთ პატარა ბავშვი. როგორ არჩულა დაბადების დღე, გადამეხადა კარგი უშება, დღეს ყველაფერი უნდა შევწყვეტო, ახალ მიცხოვრე ფატიმ უნდა ყოლოს. შენი სურვილი დამართოს უძბად, რაღაც საოცრად განიხარდები და შენს ნაფერებს პატარა ხელში ათრთოდებიან თეთრი ვარდები. სულსწყოფადები შევხედავ ამ დროს, დღეს ვულ სხვა ქალად გადადიხდები. ცხოვრება ვეღარ წამაქცევს მერე, ბედნიერ გზაზეც არ წავიქცევი. მე გადაგიქცი დაბადების დღეს, გემინით გავშლი პატარა სუფრას. ამ ქვეყნად ჩვენი გაჩენისათვის მადლობის მეტი რა ვუწია უკრა. მოგვიფასებო, დავრჩავ იმე მაპატიეთ ეს შეკითხვა არ მიგვიწერა. არა, გამოვიც არ გამოვიც. არასას მადლობას ისედა შეკითხვა. ამ თოში, დასკვნა წუთები ნანატრი, ლოდინი ხუფულაფი ფების,
დიდ მართვად ფიქრთილს თან თარიფის პროგრამის ფანტე ქრისტე შობისთვის საკმანთან წმენთან შეგული სანთელი ღმერთო არ მოაწოდო ანა შენი წმენა და ზანთელი არ მოუშალო ქართველ კაცი და ჩემო ძვირფასებო, რა ვიცი, გამოგვივიდა რაღაც პატარა განაცემასავით, რომელსაც ჩვენი პატიცემული ჯონი მოგვაწოდებს, ჩანაწერს YouTube-ში აკვირდათ და თითოეულ მეტანას ჩაგი მესენჯერში გამოგიგზავნით და ყველა შევძლებთ აი ამ ჩანაწერის ყურებას. ჩემო ძვირფასებო, მადლობა თქვენ, მადლობა ჩემ მეგობრებო, ჩემო ძვირფასო ემიგრანტებო, რომლებიც ალბათ ამ ჩანაწერს ყურებთ და ყველაფერს კარგს გისურვებთ და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მეორე ვფიქრობ, ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელსაც საერთოდ არ აქვს, საერთოდ ერთი ლექსიც არ დაუწერია და არაჩვეულებრივ პოეტებად მოგვევლინება ხოლმე ემიგრაციაში, ამეთვის ლექსი არის მონატრება, ლექსი არის სიყვარული, ლექსი არის სუფრა, ლექსი არის მეგობრობა, ლექსი არის ყველაფერი, რაც დადებითი და კარგი გრძნობების კოლაჟი აქვს ადამიანს. დასაბამიდან დღემდე ბევრი მგოსანი მორჩავს, ჩემ მარადმწვანე მზეხარ, მარადმწვანე და მორჩა, არ ვერიდები შენში, არც სიხარულს და არც ცრემლს, ნუ მიმატოვებ მუზავ, შენ გოგოქრობის მაცმე, ნუ მიმატოვებ მუზავ, ნუ ამიტირებ განცდებს და თუ გიცევდა ჩემი გალაქტიკასაც გასცდეს, სტრიქონს რომ ცხრილში გასცრი, შემდეგ არწუხსი აგებ, ეს ყველაფერი მესმის და აქ ამ წუხრზე განგებ შენ ეტრფი ყველა კალაფს, ბულბულივით რომ გალოს, სხვათა დინების ხარზე რომ არ ლეწს კუთნილ გალოს, შენით მოგიჟობს ციდან შეყვარებული ქარიც, შენ თითქოს ერთი ციდა, შენ ხარ ღვინოც და ქალიც. მეფეთა მეფევ მუზავ, ბრძენი ხარ ბრძენთა ბრძენზე, ხან თეთრ ჩოხაში პრანჭავ, ხან ვიმედოდ მაცმევ, დასაბამიდან დღემდე ბევრი გოსანი გმორჩავ შენ, მარადმწვანე ხეხარ, მარადმწვანე და მორჩა, შენ მარადმწვანე მზე ხარ, მარადმწვანე და მორჩა. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ჯონი ერაშვილს, თითეულ ავტორს ვინც მოგზანდით, თითეულ ნაკესავს, ახლობლებს, ჩვენი თანაავტორებს, დავასრულოთ, ყველას და ყველას.